BMG დილა მშვიდობის ყველას, ნელ-ნელა გვწდება მე მგონი მეტეორი და ბოლომდეც აგვწდა. სხვათაშორის დილიდან შევექცევი ძალიან გემრიელ ჩაის, რომელზეც უახლოესი მთელი კვირეების განმავლობაში ჩვენი პარტნიორობის პარკლებში ძალიან ბევრს გესაუბრებით თქვენ, მე და გვანცალაღიძე, ისევე როგორც საქმიანი დილის სხვა წამყვანების გამორჩეული პროდუქტია იმითი, რომ სრულად ჩაანაცვლა ჩემთვის ყავა დილით, რომელსაც ასევე პერიოდულად ცხადია შევექცევი, მაგრამ ნახოთ, ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრ სტუმართან ერთად ვაპირებ მის დაგემოვნებას და ამ ბრენდზე ბევრ საუბარს. ცხადია მასაც და ჩვენთან ერთად ეს ჩინური კოსმოსური სადგურის ნარჩენები, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე უნდა ჩამოცვენილიყო. არ გამართლდა ეს პროგნოზი, საქართველოს მაგივრად ეს ნაწილები წყნარ ოკეანეში ჩაცვიდა. კონკრეტულად ეხლა რომელ განეძე და გზედზე ამის ნახვას ალბათ Google Maps-ის საშუალებით თუ შევძლებთ, თან ეს უფრო მარტივად შეიძლება, იმიტომ რომ ქართული ენით სარგებლობისას აწი უკვე დაახლოებით 2 კვირა არის, პრობლემა აღარ შეგექრებათ. Google Maps-ზე 39 ახალი ენიდან, რომელიც როგორც მოგახსენეთ დაახლოებით 2 კვირაა რაც დაინსტალირდა და გახდა Google Maps-ის ნაწილი, ერთ-ერთი ქართული არის. 14 წლის წინ Google Maps-მა რადიკალურად განსხვავებულად გამოიყურებოდა იდეაში. იგი მხოლოდ ერთ ენაზე, ინგლისურად მუშაობდა. ახლა მილიარდზე მეტი ადამიანი ძალიან აქტიურად იყენებს მას გადაადგილების, ველობილიკების, ავტომობილო გზების და საფეხმავლო მარშრუტების მოსაძებნად. ტრაფიკების თემაშიც ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს ჩვენ Google Maps უფრო სასარგებლოს გავხდით, რადგან 39 ახალ ენას გვამატებთ. აი ესეთ განცხადებას აკეთებს Google Maps-ის პროგრამული მენეჯერი. დამატებულ ენებს შორის ქართულის პარალელურად არის ალბანური, სომხური, აზერბაიჯანული, ხორვატიული, ჩეხური, დანიური, ესტონური, ყაზახურ-ლიტვური, ფინური, ინდონეზიური, ლატვიური, სლოვაკური და სლოვენიური ენები. კიდევ 23 ენა არის, როგორც მოგახსენეთ და ძალიან საინტერესოა, როგორ იყენებს ქართველი მომხმარებელი ამ სიახლეს, რომელიც ერთი კვირაზე მეტია, რაც მოქმედებს და რამდენად უმარტივებს ცხოვრებას და ვიყენებ თუ არა ზოგადად იმ სიკეთეებს, რაც ახალი ტექნოლოგიებით არის შესაძლებელი, რომ მივიღოთ და გავიმარტივოთ ჩვენი ყოველდღიურობა. მე არ მგონია და არ იქნება იდეაში ურიგო საჩურის სიუჟეტი და სტუმრობებიც ამ თემაზე. თან აი ესეთი სპიკერების და პროფესიონალების, როგორც იგივე დავით კენჭაძე, ლევან ახვლედიანი და სხვები არიან. ასე რომ მომავლისთვის აუცილებლად დავგეგმავთ მათ სტუმრობას და ვიზიტს ამ თემაზე. თუმცა არც დღევანდელი ამბები იქნება ნაკლებად საინტერესო. საქმიანი დილა ძალიან საინტერესო სპიკერებს და სტუმრებს შემოგთავაზებთ. ასე რომ მოდი ვნახოთ 3 მარტის საქმიანი დილის ვიდეო ანონსი. 3 აპრილს საქმიანად იწყებენ გალტენ ტაგარტიდან ევა ბოჭორიშვილი და გოგა მელიქიძე, მარიამ ადამია და გიორგი პაპავა, თათია ჩაფიჩაძე და თეიმურაზ მურღულია. მასპინძლობთ მიხეილ ბეგიაშვილს. მაია სიდამონიძის სტუმარი ლევან ქოქიაშვილი იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. საქსტატი მთლად კარგ ინფორმაციას 2017 წელთან დაკავშირებით არ აქვეყნებს. შობადობა თითქმის 6%-ით არის შემცირებული 2017 წლის დემოგრაფიული მაჩვენებლების მიხედვით. 2017 წელს დაბადებულთა რიცხოვნობამ ბავშვებზე არის საუბარი 53293 შეადგინა. აქედან ქვეყანაში 27658 ბიჭი ყავს და 25635 გოგო. შესაბამისად, ყოველ 100 დაბადებულ გოგოზე დაიბადა თითქმის 108 ბიჭი. წინა წელთან შედარებით დაბადებულთა რიცხოვნობა 5.8%-ით არის შემცირებული.
2017 წელს ყველაზე მეტი დაბადება დაფიქსირდა დედაქალაქში 14906 ბავშვი, ხოლო ყველაზე მცირე რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონში, სადაც სულ 351 ბავშვი დაიბადა. დაბადებულთა საერთო რიცხოვნობაში 2017 წელს 2016-თან შედარებით 40.6%-დან 39%-მდე შემცირდა რიგით პირველი დაბადებულის წილი. მესამე და მომდევნო რიგითობის დაბადებულის წილი გაზრდილი არის, უმნიშვნელოდ, მაგრამ მაინც გაზრდილია 21%-დან თითქმის 22.5-მდე, ხოლო მეორე შვილის წილი თითქმის უცვლელი არის დარჩენილი. მოკლედ, წინა წელთან შედარებით 2017 წელს დაბადებულთა საერთო რიცხოვნობაში 25 წლამდე ასაკის დედების მიერ გაჩენილი ბავშვების წილი შემცირებულია 32.7%-მდე, ეს არის შემცირება 35.6%-დან და წლის ასაკობრივი ჯგუფის ქალების წილი გაზრდილი არის თითქმის 65%-მდე 61-დან. რაც შეეხება 40 წლის და უფროსი ასაკის დედების წილი, იგი ასევე პრაქტიკულად უცვლელი არის დარჩენილი. ქალების ნარატივის ამონოსისთვის ვამზადებთ პლატფორმას და კიდევ ერთი ძალიან კარგი ამბავი ამჯერად საფრანგეთიდან, სადაც მომავალი წლიდან სავალდებულო განათლების მიღებას 3 წლიდან დაიწყებენ. მე ძალიან აქტიურად ვადევნებ თვალყურს საფრანგეთის განათლების სისტემის რეფორმირებას და სწორედ ქვეყნის პრეზიდენტის ემანუელ მაკრონის განცხადებით, აქამდე საფრანგეთში მშობლები თავად წყვეტდნენ ბავშვებს საბავშვო ბაღში მიიყვანდნენ თუ საკუთარ სახლებში აღზრდიდნენ. სავალდებულო განათლების მიღებას კი ბავშვები 6 წლის ასაკიდან იწყებდნენ. თუმცა მომავალი წლიდან სისტემა მთლიანად იცვლება საფრანგეთში და 2019 წლის სექტემბრიდან 3 წლიდან ბავშვების ბაღში მიიყვანა. საფრანგეთის მთავრობის გადაწყვეტილებით იქნება სავალდებულო. ამ თემაზე უკვე ანა ლაპიაშვილიც შემეხიდება, რომელმაც ვიცი რომ BBC-ს აი ამ წყაროებზე დაყრდნობით ძალიან საინტერესო ამბები დამატებით კიდე მოიკვლიე. ანა, დილამშვიდობის და გისმენ ყურადღებით. დილამშვიდობის გიორგი. BBC-ს ინფორმაციით, ფრანგი ბავშვების 93% წინა სასკოლო განათლების დაწესებულებაში ისედაც დადიოდა და პრეზიდენტის გადაწყვეტილება უფრო მეტად სიმბოლური დატვირთვის არის. რადგან ქვეყნის მეთაურის განმარტებით ასეთი ზომების მიღება ქვეყანაში განათლების სისტემაში საბავშვო ბაღების როლს გააზრდის. ეს მაჩვენებელი ბევრად დაბალია, მაგალითად საფრანგეთის ზღვისი ქითა ტერიტორიებზე და როგორც მაკრონი ამბობს, ამ ვალდებულებების შემოღებით, სწორედ ეს განსხვავება გამოსწორდება და რეალურად მთელი ქვეყნის მასშტაბით იქნება ყველასთვის სავალდებულო, რომ ბავშვები საბავშვო ბაღში დადიოდნენ. BBC იმ ქვეყნების ჩამონათვალსაც გვთავაზობს, სადაც სავალდებულო განათლების მიღება ადრეულ ასაკში იწყება. მაგალითად, უნგრეთში ეს ასაკი არის საფრანგეთის მსგავსად 3 წლიდან, 4 წელია ლუქსემბურგში, შვეიცარიასა და ჩრდილოეთ ირლანდიაში კი 5 წელი, კვიპროსში, მალტაში, შოტლანდიაში, დიდ ბრიტანეთში, საფერცნეთში, ნიდერლანდებში, ლატვიასა და პოლონეთში შესაბამისად. 6 წლის ზღვარი კი სავალდებულო განათლების დასაწყებად ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაშია, ისევე როგორც საქართველოში სხვათა შორის. მაგალითად, ქართულ პრაქტიკას იზიარებენ ავსტრიაში, ბელგიაში, ხორვატიაში, დანიაში, გერმანიაში, ჩინეთში, ისლანდიაში, ირლანდიაში, იტალიაში, ნორვეგიაში, პორტუგალიაში, თურქეთში, ესპანეთში და სლოვენიაში. 7 წლიდან კი სავალდებულო განათლებას იღებენ ბულგარელი, ფინელი, ესტონელი, სერბი, ლიტველი და შვედი ბავშვები. სხვათა შორის ფინეთი, რომელიც მსოფლიოში სახელგანთქმულია განათლების სისტემის მოდელით, ინოვაციური პროექტებისა და მაღალ ტექნოლოგიური დარგის სტარტაპებისათვის ბინადრობის ნებართვის გაცემას იწყებს. ქვეყნის მთავრობამ აღნიშნული გადაწყვეტილება ნიჭიერი ახალგაზრდების მოსაზიდად გადაწყვიტა. BMG-ს ინფორმაციით, ახალი ბინადრობის ნებართვის მოპოვებას ევროკავშირის ფარგლებს გარეთ მცხოვრები მოქალაქეები შეძლებენ, რომლებსაც ბიზნეს პროექტების განსახორციელებლად ფინეთში საცხოვრებლად ან უბრალოდ სამუშაოდ გადასვლას გეგმავენ. პირველი განცხადების შეტანა მიმდინარე წლის აპრილიდან არის უკვე ამ თვიდანვე შესაძლებელი. სტარტაპერის იდეის პერსპექტიულობას ფინეთში სახელმწიფო ორგანიზაცია ბიზნეს ფინლანდ შეაფასებს, რომელიც წელიწადში არანაკლებ 700 განაცხადის განხილვას გეგმავს, რომელთაგანაც 500 სახელმწიფო დააკმაყოფილებს. უმრავლეს შემთხვევაში აღნიშნული განცხადებები მცირე გუნდებისგან საუბარია მინიმუმ 2, მაქსიმუმ 4 ადამიანი
ისგან შემდგარი გუნდები იქნება მიღებული, რომლებსაც უკვე ექნებათ ბიზნეს გეგმა და შესაბამისად იქნებიან მზად ამ ბიზნეს გეგმის და ამ სტარტაპ იდეის განსახორციელებლად. კირგიზს აღსანიშნავია, რომ მსგავსი სტარტაპ ვიზები სხვა ევროპულ ქვეყნებში, მაგალითად ესტონეთში, უკვე არსებული პრაქტიკაა. ესტონეთის მთავრობის მიერ ინიცირებული სტარტაპ ესტონეთი პროგრამა დღემდე ძალიან წარმატებულია. საბოლოო მონაცემების მიხედვით კი ამ პროგრამის ფარგლებში გაერთიანებულია 450 სტარტაპი, მათ შორის ყველაზე დიდი რაოდენობით 155-მდე კომპანიები IT სექტორში მოღვაწეობენ. შემდეგი ყველაზე დიდი ჯგუფი კი არის ინდუსტრიული და ფინანსური სექტორი 111 კომპანიით და 34 სტარტაპით შესაბამისად. იცი როგორ არის, მე რასაც ვატყობ, მსოფლიო აშკარად არისვენებს. მეგონი არც აპირებენ. არც არასდროს ქონიათ ესეთი რამ გეგმაში. მე მგონი ჩვენც უნდა დავჩქარდეთ და ცოტა უფრო ამბიციური და მძაფრი რეფორმები უნდა გავატაროთ, იმიტომ რომ გვინდა არ გვინდა ამ ჩვენ რეფორმებსაც ნელ-ნელა ყავლა გადის და საჭიროა რაღაცა ახალი, ამბიციური და სრულიად უნიკალური გამოწვევების დასახვა რომ ვიყოთ. შედარებით განსხვავებულები, მიმზიდველები და საინტერესო მსოფლიოსთვის და ეს პოზიციონირება ჩვენ აუცილებლად გვჭირდება, რადგან ნამდვილად არ დაგველოდება ის მატარებელი, რომელიც კარგა ხნის ამოქოქილია. და ისიც დაპირებული ქალების ნარატივის დღევანდელი გადაცემის გეგმა და ანონსი კვანცალაღიცისგან. თანასწორობის კუთხით ყველაზე დაუცველები ქალები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ბავშვები, LGBT თემის და რელიგიური უმცირესობის წარმომადგენელი პირები არიან. სახალხო დამცველის მიერ წარდგენილ ანგარიშზე სამშაბათის გადაცემაში ვსაუბრობთ. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის კვლევა და შედეგი ასევე ამბის თხრობით ქალების ნარატივის ფარგლებში. სტუმრად გადაცემაში ქეთევან შუბაშვილი, სახალხო დამცველის აპარატი, თანასწორობის დეპარტამენტის უფროსი და ნინო ლომიძე, ექიმი. ეს ქალების ნარატივია ვანცალახიძესთან ერთად. Barclays მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი კომერციული ბანკი ამერიკის ხელისუფლების სარჩელის საფუძველზე $2 მილიარდ გადაიხდის. საქმე ეხება თაღლითურ სქემას, რომელიც იპოთეკური ფასიანი ქაღალდებით ვაჭრობას უკავშირდება. ამაზეც BBC უწყება, რომ შეერთებული შტატების ხელისუფლების მონაცემებით ბანკს ინვესტორების შეცდომაში შეყავდა იპოთეკური აქტივების ხარისხთან დაკავშირებით, საუბარია 2005-2007 წლებზე. ფედერალური პროკურატურის განცხადებით სარჩელი 36 შეთანხმებას ეხება, რომლის მეშვეობითაც $31 მილიარდი იპოთეკური კრედიტების რეფინანსირება მოხდა. გარდა ბანკისა 2 მილიონის ოდენობის თანხას გადაიხდიან ასევე ბანკის მაღალრისკიანი იპოთეკური ქაღალდების უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი პოლ მანეფი და მსგავსი ანალოგიური ქაღალდებით ვაჭრობის დაყოფილების ყოფილი და სხვაჩვეულის როგორც ტრეიდერის ყოფილია ჯონ კეროლი. თანხის გადახდის შემთხვევაში მათ მიმართ გამოძიება შეწყდება. ეს არის შეთანხმების საფუძველი. ბანკის გენერალური დირექტორი Barclays-ის ჯეს ტეილი აცხადებს, რომ ბანკი კმაყოფილია პრობლემის სამართლიანი და თანაფარდი გადაწყვეტილებით. შეგახსენებთ, რომ ამერიკის ხელისუფლებაში უკვე რამდენიმე წელია მიმდინარეობს გამოძიება ბანკების მხრიდან აქტიური ფასიანი ქაღალდების განთავსებასთან დაკავშირებით, რომელმაც 2008 წელს ეკონომიკურ კრიზისამდე ხდებოდა. ბანკებზე დაკისრებული საერთო ჯარიმების მოცულობა $10 მილიარდ აჭარბებს უკვე და როგორც მოგახსენეთ, Barclays-ი მხოლოდ ბედნიერია, რომ $2 მილიარდი გადახდით შემოიფარგლა. ამასობაში ამერიკულმა Showtime-მა განაახლა თავისი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სერიალის მესამე სეზონი. დიახ, მილიარდებზე ვსაუბრობ, Billions, რომელსაც ბევრი ელის და ელოდა საქართველოში. ეს მართლაც არაჩვეულებრივი სერიალი არის ბრაიან კოპელმანის, დევიდ ლევიენის და ენდრიუ როს სორკინის შემოქმედება. მათი იდეა ამის ეკრანიზაცია, რომელიც ბრწყინვალედ შეასრულეს მთავარ როლებში ცხადია დამიან ლუისმა და პოლ ჯიამატიმ. არ ვიცი რამდენად იცის ქართულმა მაყურებელმა, მაგრამ აგერ ვეტყვი, რომ ეს სერიალი სხვათა შორის არის კონკრეტულ ამბებზე და ბიზნესურადაც გეტყვით, кейსებზე აგებული, კონკრეტულად კი ნიუ-იორკის სამხრეთ ოლქის ფედერალური პროკურორის პიტ ბრაჰარას ისტორიებზე, რომელიც მუდმივ იურიდიულ და საბრალდებო
დევნას ახორციელებდა, ასე ვთქვათ, CAC Capital Advisors hedge fund-ის მენეჯერზე, Steve Cohen-ზე. აი მეორე სეზონი კი პირდაპირ კავშირშია და ძალზე დაახლოებულია ისტორიები რეალობასთან, სახელმწიფო სახაზინო აუქციონზე ვაჭრობების манипуляციასთან, სადაც გამოკვეთილი იყო როგორც უმსხვილესი манипуляტორი, ასევე უმსხვილესი Solomon Brothers-ი და მისი CEO, დირექტორი ჯონ გუდფრუნდი და ბონდების ტრეიდერი პოლ მოზერი. მოკლედ ძველია ეს ისტორია 1991 წლის, მაგრამ აი ეკრანიზაციის ინსპირაციისთვის კი სრულად საკმარისი აღმოჩნდა. I am not hiding. I'm not cowering. I'm not defeated. I have to dominate. So why the hesitation? Fear? Rage. Let's just look at where I am. Indicted, thanks to your husband. We are home and we are a we again. What he did, it's a fucking crime. Maybe, but it's not a defense. Give up trading till the case is over. Let them trade for you. Action is closer to prison and order is restored in the universe. You got some wolf in you, which is why you're not getting fired. Not quite yet, anyway. ნამდვილად არ ვიცი, ხა რამდენად იპოვის საკუთარ თავს ამ სერიალში. მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი ჯეფ ბეზოსი. მე მგონი ვერ იპოვის, რადგან მისი კომპანიის და პირადად მისი განვითარება ანგნება გამდიდრება ტიპიურად სხვანაირად მოხდა. ისე ძალიან საინტერესო ამბავი და ისტორია. როგორ მოხდა და საიდან მოდის ბეზოსის და იგივე თუ უნებავთ ამაზონის ისტორია. ნახოთ ლევან თაღიაშვილის მომზადებული ძალიან საინტერესო ამბავი ისტორია ამ თემაზე. Found a house that could serve as the first business, and it had a garage, and it seemed the right thing to do. You know, my dad's first question was, "What's the internet?" Okay, so he wasn't making a bet on this company or this concept. 1964 წელს ნიუ-მექსიკო შტატში დაბადებული ჯეფრი პრესტონ ბეზოსი ტექნოლოგიებით ბავშვობიდანვე იყო დაინტერესებული. ლიდერების თვისებები და უნარები, განსხვავებული ინტერესები ყოველთვის გამოარჩევდა თანატოლებისგან. I was always, our garage was basically, science fair. ბავშვობაში ძალიან დიდ დროს ვატარებდი ჩვენს ავტოფარეხში, ფაქტობრივად მეცნიერულ კვლევებს ვაწარმოებდი. ჯეფმა უნივერსიტეტში სწავლისას გადაწყვიტა ტექნოლოგიებში ეცადა ბედი. წარჩინებულ კურსდამთავრებულს სამსახურის ძებნა არ გასჭირვებია. მან მუშაობა ბანკის ტრასტში დაიწყო. საკუთარი ბიზნესის დაწყებამდე რამდენიმე სამსახური შეიცვალა. მისი ერთ-ერთი უფროსი ასე იხსენებს მილიარდერს. ჯეფი იყო ტექნიკოს პროგრამისტი, რომელსაც შეეძლო უპრობლემოდ გაეგო ახალი მანქანების მუშაობის პრინციპი ან ახალი პროგრამის ნებისმიერი სირთულის დეტალები. ამავდროულად ის გამოირჩეოდა კრეატიულობით და კარგი გემოვნებით. ბეზოსმა ბიზნესის საწყისი კაპიტალის ნაწილი $300,000 მშობლებისგან მიიღო. დანარჩენი ინვესტიცია თავად მოიზიდა და თავგადასავლით დაიწყო. ოფისი ავტოფარეხში გახსნა და კომპანიის სახელწოდებაზეც ბევრი იფიქრა. თავიდან უნდა აბრაკადაბრა დაერქმია ვებგვერდისთვის, თუმცა არჩევანი Amazon-ზე შეაჩერა. ინტერნეტის შესახებ სტატისტიკას გავეცანი, რომლის მიხედვითაც ინტერნეტის მომხმარებელთა რიცხვი წლიურად 2300%-ით იზრდებოდა. ვეცადე მომეფიქრებინა ესეთი ბიზნეს გეგმა, რომელიც მორგებული იქნებოდა ინტერნეტზე და სწორედ ასე მივედი წიგნების ინტერნეტ რეალიზაციამდე. 30 დღის შემდეგ კვირაში $20,000 პროდუქციას ყიდდა. ერთი წლის თავზე კომპანიამ $8 მილიონი ინვესტიციის მოზიდვა შეძლო. 1997 წელს კი შეძლო კომპანიის დალისტვა საფონდო ბირჟაზე. 2 წლის შემდეგ Times-მა ბეზოსი წლის ადამიანად დაასახელა. Amazon-ი დღითიდღე ვითარდებოდა და სხვა კომპანიებსაც იერთებდა. დღეს მის მფლობელობაშია 44 შვილობილი ბრენდი, Washington Post-ი, AMD, Zappos-ი და სხვა. 2017 წლის მიწურულს ჯეფ ბეზოსი პლანეტის უმდიდრესი ადამიანია. Forbes-ის მონაცემებით მისი ქონება $131.5 მილიარდ შეადგენს. Amazon-ის კაპიტალიზაცია კი $772 მილიარდი. ჩვენ ვეცდებით პერიოდულად შემოგთავაზოთ ესეთი ისტორიები საკმაოდ წარმატებული ადამიანებისა, რომლებიც არა მხოლოდ საკუთარ არამედ მსოფლიოს ცვლიან და შემიძლია დადასტურებულად გითხრა, რომ ბეზოს ეს ნამდვილად გამოუვიდა.
ერთადერთი რასაც მივამატებ ლევანის სიუჟეტს გახლავთ რომ Forbes-ის მონაცემებით დღეს მსოფლიოში სულ 2208 მილიარდერია. მათი ჯამური კაპიტალი 9 ტრილიონი 100 მილიარდი დოლარია და მათ მიერ განვლილი გზა ყოველთვის საინტერესოა და ცხადია განსხვავებული. სწორედ ამიტომ ჩვენ როგორც დაგიანონსეთ თქვენთვის გვექნება ეს გამორჩეული მილიარდერების და წარმატებული ადამიანების ბიოგრაფიების მოკლე მიმოხილვა. ცხადია ეს სატელევიზიო ვერსია იქნება პირველი კი ჩვენს ობიექტში, როგორც მოგახსენეთ. პლანეტის უმდიდრესი ადამიანი ჯეფ ბეზოსი მოექცა, მას სრულად დამსახურებულად ეს წოდება ჯერ კიდევ გასულ წელს მიენიჭა, როცა Amazon-მა თავისი აქციებით ძალიან სერიოზულად დააშორა მეორე ადგილზე მყოფ Warren Buffett-ს სიმდიდრის მიხედვით. კარგი, გადავიდეთ უკვე მიმდინარე ამბებზე. ბათუმის საზღვაო პორტში თანამშრომლები პროტესტს აგრძელებენ. მიმდინარე წლის ტურისტული სეზონისთვის ბათუმის ბულვარში კი სანაპიროზე გადასასვლელი ადაპტირებული ბილიკებიც მოეწყობა. აი საპარტნიორო ფონდმა კი ჩინეთში საქართველოს საინვესტიციო გარემოს შესახებ ინფორმაციები და ფონდის სხვადასხვა პროექტები წარადგინა. ეს არ არის ცხადია ყველაფერი, ქალბატონებო და ბატონებო, დროა რომ ანალაპიაშვილს დაუთმოთ საქმიანი დილის ასპარეზით და გითხრას რა ხდება ბიზნესსა და ეკონომიკაში ჩვენს ქვეყანაში და მის ფარგლებს გარეთ. კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს, ეს მხოლოდ ნაწილი იქნება საქმიანი დილის განმავლობაში, ბევრ ძალიან საინტერესოს მოისმენთ ახლა ბიზნეს სიახლეების პირველი კოლაჟის დროა. სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. ბათუმის საზღვაო პორტის თანამშრომლები შიმშილობენ პროტესტის მიზეზი საზღვაო ნავსადგურში დაწყებული რეორგანიზაცია, რომლის გამოც ცოტა ხნის წინ სამსახურიდან საპენსიო ასაკს მიღწეული თანამშრომლები დაითხოვეს. აქციის მონაწილეები შიშობენ, რომ უსამსახუროდ დარჩენა ემუქრებათ არასაპენსიო ასაკის თანამშრომლებსაც. თავის მხრივ ბათუმის პორტის ადმინისტრაცია რეორგანიზაციას გარდაუვალს უწოდებს და თანამშრომლებს პირობებზე მოლაპარაკებას თავაზობს. ბათუმის საზღვაო ნავსადგურს ბათუმის ნავთობტერმინალი მართავს, რომლის მფლობელიც 2008 წელს ყაზახეთის ნაციონალური კომპანიის ყაზმუნაიგაზის შვილობილი კომპანია ყაზტრანსოილი გახდა. ჩვენ შემცირებას აპირებენ იმის საფუძველზე, რომ ასე უფრო წარმატებული იქნება საწარმოო. ის საწარმოო, რომელსაც ხელმძღვანელობს დირექტორი. მანამ სანამ არ წავა. ის ჩვენთვის დირექტორი აღარ არის. ქონდა ცდელობა მოლაპარაკების, გაკეთებულია წერილები, არც ერთ წერილზე პასუხი არ მეგვიღია. ჩვენ შიში გვაქვს იმისა, რომ ეს ხალხი, რომელიც 20-25 წელია მუშაობენ ნავსადგურში, რომელიც მუდმივ შტატში ზის ფაქტიურად, იმას უჭრია ხალხს გადაუშვებენ აუთსორსინგზე და იქიდან უკვე ერთ თვეში, რა ქვია, ორ თვეში გაუშვებენ სამსახურებიდან. Реорганизация не проводилась не тайно. რეორგანიზაცია ფარულად არ ტარდებოდა. ჩვენ არაერთი კოლექტიური შეხვედრა გავმართეთ, სადაც სხვადასხვა სიტუაციებს განვიხილავდით. არავითარ შემცირებაზე საუბარი არ არის. დარჩეთ ყობინებები გაგვიგზავნია. ამ ადამიანების უკმაყოფილების წინაპირობა არ არსებობს. ჯერჯერობით ვიმყოფებით მხოლოდ მსჯელობის ეტაპზე და გასაკვირია თუ რატომ არ მოდის პროფკავშირი დიალოგზე. თანახმოვარ თანამშრომლებთან ერთად შევხვდეთ პროფკავშირის წევრებს. კოლექტიური შეხვედრების ორგანიზებას რამდენჯერმე ვაწარმოებდით, მაგრამ ის ყოველთვის ჩაიშალა. მიმდინარე წლის ტურისტული სეზონისათვის ბათუმის ბულვარში კი სანაპიროზე გადასასვლელი ადაპტირებული ბილიკების მოწყობაა დაგეგმილი. ხის კონსტრუქციის ტრანსფორმირებადი ბილიკები 8 სხვადასხვა ლოკაციაზე დამონტაჟდება და კონკრეტული ტერიტორია ბილიკების მოსაწყობად ტენდერის დასრულების შემდგომ განისაზღვრება. გადასასვლელი ბილიკები სრულად იქნება ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა და ეტლით მოსარგებლეთათვის. გასულ წელთან შედარებით ბილიკების სიგანე 1,2 მეტრი და მაქსიმალური სიგრძე 80 მეტრია. ბათუმის ბულვარის ადმინისტრაციამ ბილიკების დამზადება მოწყობისათვის ელექტრონული ტენდერი ჯერ კიდევ 30 მარტს გამოაცხადა. სამონტაჟო სამუშაოები ტენდერის დასრულების შემდეგ დაიწყება, რისთვისაც ბიუჯეტიდან 41,902 ლარია გამოყოფილი.
მიმდინარე წლის ბოლომდე კურორტ გოდერძიზე ასაფრენ-დასაფრენი ბილიკის მოწყობაა დაგეგმილი, საიდანაც სამომავლოდ ზამთრის სეზონზე რეგულარული ფრენები განხორციელდება. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის განმარტებით, მომდევნო ტურისტულ სეზონზე კურორტზე ასაფრენ-დასაფრენი ბილიკი უკვე იქნება, რადგან კურორტ გოდერძის მიმართულებით ფრენების განხორციელებაზე მოთხოვნა მზარდია. რამაზ ბოლქვაძის განცხადებით, ასაფრენ-დასაფრენი ბილიკის ტერიტორია შერჩეულია, ხოლო მშენებლობაზე მოლაპარაკებებს ერთ-ერთ კერძო კომპანიასთან აწარმოებენ, რომელიც ამ ბილიკის მშენებლობის ვალდებულებას და კომპანიების მოზიდვაზე ან თავად ვერტფრენების შემოყვანაზე იქნება პასუხისმგებელი. მინისტრი ასევე ამბობს, რომ კურორტით ბევრი ექსტრემალი ტურისტია დაინტერესებული და ეს ინტერესი დღითიდღე მზარდია. 27 მარტიდან კი საქართველოს საავიაციო ბაზარზე რეგულარული საავიაციო მიმოსვლის განხორციელებას ავიაკომპანია Iran Air იწყებს. თეირანი თბილისი-თეირანის მიმართულებით ავიახაზების ზაფხულის სანავიგაციო სეზონის ბოლომდე კვირაში ორჯერადი სიხშირით ყოველ სამშაბათს და შაბათს შესრულდება. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ავიაციის სააგენტოს მიერ ავიაკომპანიას რეგულარული ფრენების განხორციელებისათვის ნებართვა 27 მარტს მიენიჭა. ავიაკომპანია MyWay Airlines-ი კი ავიაპარკს წელს 2 თვითმფრინავით შეავსებს. ჩინური კომპანია Hualing ჯგუფის მიერ საქართველოში დაფუძნებულ ავიაკომპანიას ამჟამად 43.400.000 დოლარის ღირებულების 2 თვითმფრინავი ჰყავს. მესამე თვითმფრინავს ივლისის დასაწყისში ელოდებიან, მეოთხეს კი უკვე დეკემბერში. ახალმა ქართულმა ავიაკომპანიამ პირველი ჩარტერული რეისი თეირანის მიმართულებით 31 მარტს შეასრულა. რეგულარული ფრენების დაწყებას კი მაისიდან გეგმავენ. საპარტნიორო ფონდმა ჩინეთში საქართველოს საინვესტიციო გარემო და ფონდის პროექტები წარადგინა. პრეზენტაცია One Belt One Road Eurasian Center-ის ორგანიზებით ჩინეთის გუანდონგის პროვინციაში საინვესტიციო და ბიზნეს ურთიერთობების ხელშეწყობის სემინარზე გაიმართა, რომელსაც სხვადასხვა სფეროში მოღვაწე კომპანიებიც ესწრებოდნენ. ამ სემინარზე ჩინეთ-საქართველოს შორის სავაჭრო ურთიერთობის შესახებ საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის წარმომადგენელმა ისაუბრა. მას ესწრებოდნენ ცენტრის ხელმძღვანელი და ქალაქ გუანჭოუს ოლქის დირექტორი. ღონისძიებაზე სიტყვით გამოვიდნენ ნეპალის კონსული და მალაიზიის წარმომადგენლობა. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა კომისიამ ამ წლის განმავლობაში მარტში 9 საჯარო შეხვედრა გამართა და 221 საკითხზე შედგა მსჯელობა ჯამში. სხდომაზე განსახილველი საკითხების უმეტესობა ფიზიკურ, იურიდიულ პირებს და ელექტროენერგიის, ბუნებრივი გაზის, წყალმომარაგების სექტორში მოქმედ კომპანიებს შორის არსებულ დავებს შეეხებოდა. სხდომაზე განხილულ საკითხებს შორის სემიკის მოქალაქეთა საჩივრების დეპარტამენტი და ენერგოომბუდსმენი წარმოადგენდნენ. მოქალაქეთა საჩივრები ხანდაზმულ დავალიანებებს კომპანიების მიერ უსაფუძვლოდ არიცხულ თანხებს, რიცხვალის საფასურს და იმ დადგენილებებს შეეხებოდა, რომელთაც აბონემენტთა ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა ცნობასთან დაკავშირებით ითხოვდნენ. კომისიის გადაწყვეტილებით ჯამში ჩამოწერილი თანხების ოდენობამ 170,000 ლარს გადააჭარბა. მულტიფუნქციური კომპლექსი თეთრი იალქნები, რომელიც ბათუმში შენდება 2019 წლის იანვარში უნდა დასრულდეს და ეტაპობრივად ჯერ საცხოვრებელი კორპუსები, შემდეგ კი უკვე სასტუმროები გაიხსნება. პროექტს კომპანია Air Meridian-ი ახორციელებს, როგორც ცნობილია, კომპლექსი შედგება 2 ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს და 5 აპარტ-ოტელისაგან. ალავერდის მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე კი საფუტკრე მეურნეობა თაფლიკაცი მომხმარებელს უკვე თაფლის გარდა მეფუტკრეობის პროდუქტებს, ცვილის, ფუტკრის რძეს, ყვავილის მტვერს, ფიჭეს და მეფუტკრეობის კიდევ სხვა ინვენტარს თავაზობს. მეურნეობა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციას აწარმოებს და როგორც მისი დამფუძნებლები ამბობენ, მისი მიზანია ხელი შეუწყო მეფუტკრეობის განვითარებას რეგიონში. მეფუტკრეობის საწარმო თანამედროვე სტანდარტებით არის აღჭურვილი და სეზონზე ჯამში 25,000 კის ჩარჩოს, 28,000 ცალ ფიჭას და 6 ტონა თაფლს აწარმოებენ. სოფლიოს მასშტაბით იარაღით ვაჭრობის ზრდა 2000-იანი წლებიდან შეინიშნება და როგორც აღმოჩნდა დღემდე გრძელდება. სტოკჰოლმის მშვიდობის საერთაშორისო ინსტიტუტის ინფორმაციით 2013-17 წლებში იარაღით ვაჭრობა 10%-ით გაიზარდა წინა 5 წელთან შედარებით. ინსტიტუტის მონაცემებით 2017 წელს იარაღის ექსპორტი 267 ძირითადი ქვეყანაა გამოკვეთილი. პირველი ხუთეულია ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი, საფრანგეთი, გერმანია და ჩინეთი. ამ 5 ქვეყნის იარაღის ექსპორტი მთლიანი ექსპორტის 74%-ს შეადგენს.
ბაჰრეინი კი ბოლო 90 წლის განმავლობაში ყველაზე მსხვილ ნავთობ საბადოს მიაკვლევს, როგორც ადგილობრივი ახალი ამბების სააგენტო აღნიშნავს, ეს არის მსუბუქი ნავთობის და გაზის საბადო, რომელიც არსებული მარაგით რამდენჯერმე აღემატება ქვეყანაში არსებულ სხვადასხვა საბადოებს. ანალიზი გვიჩვენებს, რომ არსებული მარაგებიდან დიდი ხნის განმავლობაში ნავთობის და გაზის ამოღება მოხდება, ამბობს ბაჰრეინის ნავთობის მინისტრი. ახალი საბადო ქვეყნის ისტორიაში ყველაზე მსხვილი საბადო გახდა 1922 წლის შემდეგ, რა დროსაც პირველად აღმოაჩინეს ამ არაბულ ქვეყანაში ნავთობის მარაგები. ბიზნესი ახალების პირველი ნაწილის შემდეგ ახლა დრო არის სავალუტო მიმოხილვას გავეცნოთ. აპრილს ვაჭრობის შედეგად დოლარი თითქმის 1 თეთრით გაუფასურდა. ოფიციალურად კი არის 2 ლარი და 40 თეთრი, მაგრამ კარგი ხანია უკვე ჩამოწდა. ნუ ყოველ შემთხვევაში მეორე დღეა 38-37 ნახავთ გადამცვლელ შესაბამის პუნქტებში ლარჯ დოლართან მიმართებაში, ასევე გაიაფთა ევროც ლართან მიმართებაში, იგი 2 ლარი და 96 თეთრი ღირს. პოზიციები დათმული რამაც 60 თეთრი და ფუნტ სტერლინგის შესაძენად 3 ლარი და 38 თეთრი გჭირდება. სახელმწიფო ხაზინის ინფორმაციით კი პირველ კვარტალში მიმდინარე წლისა იანვარ-მარტში ანუ სახელმწიფო ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლებმა 2 მილიარდ 400 მილიონი ლარი შეადგინა. ისინი უწყებიან, რომ ეს 6.4%-ით მეტია. ამავე კვარტლის გეგმიურ მაჩვენებელზე სახელმწიფო ბიუჯეტი დაგეგმილზე 154 მილიონი ლარით მეტად შეივსო, ანუ ჭარბად არის 154 მილიონი ლარი. წლის პირველ კვარტალთან შედარებით კი საგადასახადო შემოსავლებმა 4.7%-ით გადააჭარბა. ეს თანხაში გამოხატული არის 106 მილიონი ლარი. ქალბატონებო და ბატონებო. საგადასახადო შემოსავლების გეგმაზე მეტი მობილიზაცია დამატებითი ღირებულების, საშემოსავლოს და სხვა გადასახადების, ასე ვთქვათ, გადაჭარბებით შესრულებამ განაპირობა. ესეც ხაზინის ინფორმაციაა. იანვარ-მარტში კი ბიუჯეტის შემოსულობები 2 მილიარდ 962 მილიონი ლარია. ეს 10%-ით მეტია დაგეგმილ მაჩვენებელზე. პირველ კვარტალში ბიუჯეტის გადასახდელებმა, ანუ ხარჯებმა 2 მილიარდ 622 მილიონი ლარი შეადგინა, რაც გადასახდელების კვარტალური გეგმის 94%-ით შესრულებას ნიშნავს, რადგან შემოსულობების გეგმა გადაჭარბებით შესრულდა, ხოლო გადასახდელების გეგმა არ შესრულდა. შედეგად იანვარ-მარტში ბიუჯეტის ნაშთი 329 მილიონი ლარი, 340 მილიონი ლარი გაიზარდა გეგმის მიხედვით ბიუჯეტის ნაშთის 51 მილიონი ლარით, ასე ვთქვათ, კლებაც იყო გათვალისწინებული. დაამინდი გველის დღეს და მთელი კვირის განმავლობაში ამას სულ რამდენიმე წუთში ანაგვეტყვის გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაღმობით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გაზაფხული და აპრილი ისევ წვიმიან ამინდებს გვთავაზობს და არა მხოლოდ წვიმიანს, აღმოაჩენთ, რომ ზოგიერთ რეგიონში თვალჭყობსაც უნდა ველოდოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთ რაიონებიდან უმეტესად აღმოსავლეთ საქართველოზე მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი უმეტესად ღრუბლიანი ამინდი იწვიმებს მაღალ მთაში, ზოგან მოთოვს დღისით, ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერი ელჭექი, იქროლებს დასავლეთის მიმართულებით. ხარი და თან ზოგან ძლიერად. სოხუმში იწვიმებს და 13 გრადუსი იქნება, ბათუმში 14 გრადუსია ნავარაუდები, ისევე როგორც ხობულეთსა და ფოთში და აქ ყველგან წვიმს. ქუთაისშიც იწვიმებს, თუმცა მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 12 გრადუსი იქნება. ზუგდიდში 13 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ისევე როგორც ზურგეთში და ორივე შემთხვევაში წვიმს. ონშიც იწვიმებს, ისევე როგორც გორში, 8 და 14 გრადუსია შესაბამისად მოსალოდნელი. ცხინვალში 13 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს, მარნეულშიც წვიმა
სავარაუდოა 15 გრადუსი, ანალოგიური ამინდი იქნება რუსთავში. ახალციხეში 9 გრადუსამდე გათბება ჰაერი და იწვიმებს. ბორჯომში კი წვიმასთან ერთად ასევე 9 გრადუსი იქნება. აი რაც შეეხება ბაკურიანს, აქ თოვლჭყაპია მოსალოდნელი და 7 გრადუსი. ახალქალაქშიც თოვლჭყაპს ველოდებით და 5 გრადუსს, სტეფანწმინდაში იწვიმებს და მხოლოდ 6 გრადუსი იქნება. თელავში შედარებით თბილა, 16 გრადუსია მოსალოდნელი, მაგრამ წვიმას ველოდებით აქაც. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით. იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, დრო გამოშვებით ძლიერადაც და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება მხოლოდ 14 გრადუსი. ჩვენ რამდენიმე წუთით გავალთიხარ რეკლამაზე, მაგრამ ძალიან საინტერესო თემას დაგიანონსებთ. ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ჩვენთვის მთელი დღის განმავლობაში ტურიზმის თემა, რომელზეც ცალკე იზრუნებს მაია სიდამონიძე, როგორც უკვე ანონსიდან ნახეთ ლევან ქოქიაშვილთან ერთად, თუმცა სულ რამდენიმე წუთში ჩვენი რეპორტიორი მარიამ ადამია შემოგვიერთდება, რომლის სტუმარი იქნება გიორგი პაპავა, დილას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, ასე რომ დაგველოდეთ წინ ძალიან საინტერესო საუბრები გვერის. გამდიდრდება თუ არა საქართველოს ტურიზმით ამ თემაზე Forbes-მა ვრცელი სტატია მოამზადა, სადაც ტურიზმის მნიშვნელობაზე და დარგის მიმზიდველობაზეა საუბარი. თუმცა სტატისტიკაზე დაყრდნობით ჩანს, რომ მხოლოდ ტურიზმიდან მეტწილად ტურიზმით საქართველოს ვერ გამდიდრდება და ეს მხოლოდ საქართველოზე პატარა ქვეყნებს შეუძლიათ. თემას უფრო დეტალურად ახლა მარიამ ადამია გაშლის სტუმართან ერთად. მარიამ, დილა მშვიდობის და მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის. ანუ 2017 წელს საქართველოში ორჯერ მეტი ვიზიტორი, ანუ 7.6 მილიონი ადამიანი შემოვიდა, ვიდრე საქართველოს მოსახლეობა, რომელიც 3.7 მილიონს შეადგენს. 2018 წლის იანვარ-თებერვალში ვიზიტორების 17%-იანი ზრდა დაფიქსირდა წლის ბოლომდე კი, თუ 17%-იანი ზრდის ტემპს შევინარჩუნებთ 2018 წელს უკვე საქართველოში დაახლოებით 9 მილიონამდე ვიზიტორი შემოვა წლის ბოლომდე. ხოლო მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს საერთაშორისო ტურიზმში ძალიან წარმატებული ტენდენცია აქვს და მსოფლიო დონეზეც კი ერთ-ერთი ლიდერია, საქართველოს ეკონომიკაში ტურიზმის წილი 7.2%-ია. თუ კი გადავხედავთ მსოფლიოს არ არსებობს განვითარებული ეკონომიკის მქონე ქვეყანა, სადაც მოსახლეობა 3 მილიონზე მეტია და ტურიზმის წილი ეკონომიკაში 10% და მეტია. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ ტურიზმით გამდიდრება მხოლოდ საქართველოს პატარა ქვეყნებს შეუძლიათ. ამ თემაზე მარიამ, ტურიზმის განვითარება ქვეყანაში, რომელიც ბუნებრივი რესურსებით ღარიბია და იდეაში მრეწველობის განვითარება საკმაოდ დაბალ დონეზე არის. ცხადია მნიშვნელოვანია, თუმცა რამდენიმე დღის წინ პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ესეთი განცხადება, რომ ტურიზმი ნამდვილად გადაიქცა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის მნიშვნელოვან ლოკომოტივად. შემდგომ იყო თუ არ ვცდები იტალიის ელჩის განაცხადიც, რომ აქტიურად ტურიზმი არის საქართველოს შავი ოქრო. აქედან გამომდინარე, შეიძლება თუ არა ითქვას, რომ გადაჭარბებული მოლოდინები გვაქვს, თუ რეალისტური მოლოდინები გვაქვს აი ამ სექტორთან დაკავშირებით. გიორგი, Forbes-ის სტატიაზე დაყრდნობით შემიძლია გითხრათ, რომ ტურიზმის განვითარებას ეკონომიკის სხვა სექტორების ზრდის პარალელურად შეუძლია საქართველოს გამდიდრება, თუმცა ცალკე არსებული ერთი ან ორი დარგის მნიშვნელოვანი ზრდა ვერ გამდიდრებს. ამიტომაც აუცილებელია ქვეყანას ჰქონდეს ისეთი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც თანაბრად შეუწყობს ხელს ყველა დარგის განვითარებას და მთავრობა ერთი ან ორი დარგის ხელშეწყობით ხშირად სუბსიდირებითაც კი სხვა დარგებს დისკრიმინაციას არ გაუწევს. თემაზე საუბარს უკვე ეკონომისტთან გიორგი პაპავასთან ერთად განვაგრძობ. დილა მშვიდობისა, მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის დილიდან. პირველი კითხვით და მთავარი თემით მინდა დავიწყო, რამდენად არის შანსი, რომ ტურიზმის ხელშეწყობით ტურიზმზე ესე ბევრი ფულის დახარჯვით და ორიენტირებით გამდიდრდეს ქვეყანა და ეთანხმებით თუ არა პრემიერის მოსაზრებას, რომ ქვეყნის ლოკომოტივია. დიახ, დღევანდელ სიტუაციას თუ შევაფასებთ, ნაწილობრივ შეიძლება ჩაითვალოს რაღაც მნიშვნელოვნად წარმატებული დარგია საქართველოს ეკონომიკაში ბოლო წლების განმავლობაში. თქვენ ახსენეთ, რომ თლიანში და პროდუქტთან მისი წილი დაახლოებით 7%-ია. თუ მოგზაურობას და ტურიზმს გავაერთიანებთ, მსოფლიო კვლევებით ეს იყო 9.3% 2017 წელს და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ მოგზაურობა და ტურიზმის მთლიანი კონტრიბუცია, ანუ არა მხოლოდ პირდაპირ რაც იგულისხმება თქვა ვიზიტორების მიერ დახარჯული ფული და აშენება, მთლიანი კონტრიბუცია
საქართველოს ეკონომიკაში მთლიანში და პროდუქტთან შედარებით იყო 31% 2017 წელს, რაც ნამდვილად მნიშვნელოვანი წვლილია, რაც ტურიზმს და ამით რაღაც პროვოცირებულ ფულად ნაკადებს იქნება თუ ეკონომიკურ აქტივობებს შეაქვს ქვეყნის ეკონომიკაში. თუმცა ასევე სწორად აღნიშნეთ თქვენ Forbes-ის სტატიას დაყრდნობით, რომ ეს ერთი სექტორი ვერ იქნება ის, რომელიც რაღაც ყველა ქართულს გაგვამდიდრებს და საბოლოო გრძელვადიან პერიოდში რაღაც დიდარ ქვეყანას გახვდის. იმიტომ რომ თუ შევხედავთ რაღაც მაგალითად მთლიანში და პროდუქტთან შეფარდებით წილები ვის აქვს ყველაზე მაღალი, ეს არის მალდივის კუნძულები, მალდივები, ვირჯინიის კუნძულები, არუბა, მაკაუ და ანუ ისეთი ქვეყნები, რომლებიც დიახ, ყველა სეზონზე მზეა, თან რაღაც გამორჩეულია და იქ წარმოუდგენელია, არ ვიცი, მაგალითად რაღაც ძიმე ინდუსტრიის განვითარება და ასე შემდეგ. ანუ საქართველოში რაღაც ჭერი არსებობს, რისიქითაც ტურიზმის წილი მთლიანში და პროდუქტთან ვეღარ გაიზრდება, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ჭერი ჩვენ ჯერ არ მიგვიღწევია. ანუ შესაძლებელია ახალ-ახალი სექტორების განვითარება, თვითონ ტურიზმის შიგნით ახალ-ახალი სერვისების განვითარება და კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ სწორედ აღნიშნეთ, რომ მნიშვნელოვანია სხვა სექტორების პარალელურად ტურიზმის განვითარება. იგივე ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ინფრასტრუქტურის გასავითარებლად, იგივე თქვათ რეგიონებთან უფრო სწრაფი და კომფორტული კავშირების დასამყარებლად, რაც არა მარტო ტურისტს მისცემს საშუალებას, რომ მივიდეს კონკრეტულ რეგიონში და ისიამოვნოს, არამედ იმ ტურიზმში ცხოვრებას ქართველი მოქალაქეებისთვისაც უფრო საინტერესოს გახდის მიმზიდველს და ეს გაცილებით უფრო სწორი იქნება, იგივე თქვათ, აი ხშირად გვესმის ხოლმე, ხო, და თაში უნდა მაგროთ მოსახლეობა, ანუ ეს ხელოვნურად დამაგრება არ გამა, მაგრამ თუ ჩვენ მივიყვანთ გზას ისეც, რომ კონკრეტულ კურორტამდე ადვილი იქნება მისვლა ტურისტისთვის, ეს ბუნებრივად ტურიზმი რომელიღაც რეგიონში ნიშნავს იმას, რომ ჩვეულებრივ მოსახლესაც უფრო აინტერესებს იმ რეგიონში დარჩენა და რაღაც საქმის წამოწყება, ანუ რაღაც რეგიონული განვითარების კუთხითაც ტურიზმი შეიძლება მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას, რომ ვერ გამდიდრდებით, თუმცა სიღარიბის დაძლევის მექანიზმად განვიხილავთ სექტორს. დიახ, ხო, ვერ გამდიდრდებით, ანუ ჩვენ ხა რაც წარმოგვიდგენია გამდიდრება, ხა ევროპის მთლიანში და პროდუქტს ტურიზმით, ანუ თვითონ მოსახლეზე დათვლილ მთლიანში და პროდუქტს ვერ მივახცევთ ტურიზმის ხარჯზე მხოლოდ, იმიტომ რომ ისედაც ძალიან წამყვანი ვართ, კი შეგვიძლია ცოტა კიდევ განვითარდეთ, მაგრამ აი მაგალითად სოფლიო საშუალო მაჩვენებელი არის, თქვა ჩვენ რო 9.3% გვაქვს, სოფლიო საშუალოა 3.2%, როდესაც ჩვენ მთლიანი კონტრიბუცია თქვა გამოწვეული ტურიზმით და მოგზაურობით 31% გვაქვს, ევროპაში 8.1%-ია და მსოფლიოში 10.1%. ანუ რაღაც ისიქით უბრალოდ შეუძლებელია, ანუ მთლიანი შიდა პროდუქტიც თუ არ გაიზარდა, მხოლოდ ტურიზმის ნაწილის ზრდით წარმოუდგენელია ამის გაკეთება. თუმცა იგივე თქვა თუ შევხედავთ მოგზაურობის და ტურიზმის კონკურენტუნარიანობის ინდექსი, რომელიც შარშანდელია ბოლო გამქვეყნებული, მე მგონი ამ თვეში ახალი გვექნება. იქ ჩვენ ხედავთ, რომ საჰაერო ტრანსპორტის, საგზაო ტრანსპორტის და ტურიზმის მომსახურების სადღაც 70-90 ადგილებზე ვართ, ანუ ნამდვილად ქვეყანას აქვს საშუალება იმისი, რომ ინფრასტრუქტურის განვითარებით, იგივე საჰაერო მაგალითად საგზაო დამატებითი ტურისტები მოიზიდოს. ასევე მაგალითად ბუნებრივი რესურსების წარმოჩინებით ვართ 106 ადგილზე, რაც ცოტა საოცარია, ეს შარშანდელი მონაცემებია და იმედია წელს შეცვლილი იქნება უკვე, თუმცა ეს გვეუბნება, რომ თუ 106 ადგილით ვართ კონკურენტუნარიანობით და ამ დროს რაღაც მესამე ადგილზე ვართ ტურისტების რაოდენობის ზრდით, მაგალითად 2017 წელს, ესე იგი თუ ჩვენ შევძლებთ, რომ ეს ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა და ბუნებრივი რესურსები გაცილებით უკეთ წარმოვაჩინოთ, შევძლებთ დამატებითი ტურიზმების ნაკადების მიღებას და გარდა ტურიზმის ინდუსტრიისა, კიდე რომელი სექტორი შეგვიძლია გამოვყოთ, რომ მაგათად განაპირობებს ეკონომიკურ ზრდას ქვეყანაში? დიახ, ანუ მაგალითად აი ტურიზმი, როცა ვადარებთ, აი თქვა ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვა მიმართულებითაც, აი მინდა შევადარო მაგალითად განათლების სექტორს. ხო, ჩვენ ბევრი უცხოელი სტუდენტი ყავს, რომელთა რაოდენობა ძალიან სწრაფად იზრდება ბოლო წლების განმავლობაში და მნიშვნელოვანია, რომ იგივე უნივერსიტეტებმა ეს უცხოელი სტუდენტებიდან მიღებული შემოსავლები გამოიყენონ თავიანთი სასწავლო პროცესის გასაუმჯობესებლად, ახალი რესურსების მოსაზიდად, ახალი პროგრამების გასავითარებლად, იგივე მატერიალური იქნება თუ ტექნიკური რესურსების გასამდიდრებლად, რომ საბოლოო ჯამში ეს გადაითარგმნოს არა მაინდა-მაინც რაღაც რამდენი დოლარი გადავახტევინეთ უცხოელ სტუდენტს, არამედ იმაში, რომ ქართველმა სტუდენტებმა უკეთესი განათლება მიიღონ და შემდეგ უფრო კონკურენტუნარიანები იყვნენ, იგივე თქვათ შრომის ბაზარზე, სადაც დღეს რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი აცდენა გვაქვს თქვათ კურსდამთავრებულის უნარებსა და
შრომის ბაზარზე მოთხოვნებს შორის. თქვენ კითხვას რო დაუბრუნდე, ანუ საქართველოში წამყვანი სექტორები არის, თქვათ, ენერგეტიკის სექტორი, საბანკო სექტორი და სწორედ აქ არის მნიშვნელოვანი, იგივე ტურიზმი რატოა უფრო რაღაც საინტერესო, რომ ტურიზმი ხელს უწყობს გარკვეული სერვისების განვითარებას და დღეს ტენდენცია მსოფლიოში სწორედ იქითკენ არის, რომ სერვისის წილი, ასე თქვათ, მთლიანში და პროდუქტში თითქმის ყველა ქვეყანაში ნელ-ნელა მატულობს და სწორედ მომსახურების წილის გაზრდით არის შესაძლებელი რაღაც გრძელვადიან სტაბილურ ზრდაზე საუბარი და ტურიზმით შეიძლება გამოყენებული იქნა ზუსტად ამ კუთხით, რომ რაღაც მიმართულებით სერვისები გავაუმჯობესოთ, რომელიც არა მარტო ტურიზმის მომსახურება, არამედ ადგილობრივებსაც და ეს რაღაც ერთობლივი და ერთიანი განვითარება ქვეყნის ალბათ არის საუკეთესო გამოსავალი, რომ რაღაც შედეგზე გავიდეთ, თორე ესე რომ ამოგვლიჯოთ და რაღაც თელი რესურსი ტურიზმზე დავხარჯოთ, ეს არის ამაზე უნდა კითხოთ, რამდენად სწორია სტრატეგია, რომ ხარჯავთ ან ტურიზმში ეკონომიკური თვალსაზრისით მაინტერესებს, მაგალითად მარკეტინგულ კამპანიებზე დიდ თანხას და სიტყვაზე სტრატეგია რამდენად სწორი გვაქვს, რომ სხვა რაღაცებს აკლდება ბიუჯეტი. დიახ, პირველ რიგში მე ბოდიშის მოხდით მინდა გითხრათ, რომ დეტალურ ციფრებს არ ვიცნობ, რამდენი ხარჯება მარკეტინგულ კამპანიებზე, თუმცა რამდენიმე დღის წინ მქონდა გარკვეული შეხვედრები, სადაც აღინიშნა, რომ პირიქით, ანუ რაღაც სოფლიო სტანდარტი არსებობს, რომ ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების დაახლოებით 2% ხარჯება ხოლმეო, ესე მითხრეს ყოველ შემთხვევაში ექსპერტებმა მარკეტინგულ კამპანიებზე და დღესდღეობით საქართველოს ამაზე ნაკლებს ხარჯავს მარკეტინგული კამპანიების მიმართულებით, ანუ კონკრეტულად აქ მარკეტინგში ჯახდახარჯულ თანხაზე შეიძლება იმდენად არ იყოს პრობლემა, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანამ იდენტიფიცირება მოახდინოს, რომელ ბაზრებზე და რა პროდუქტით უნდა გასვლა, იმიტომ რომ მაგალითად გვაქვს საზღვაო ტურიზმი, თუმცა ძნელია, რომ თუ ჩვენ გვინდა ვთქვათ ევროპელი ტურისტების მოზიდვა, ისინი დავაინტერესოთ ვთქვათ შავი ზღვის კურორტების რა მდგომარეობითაც ის არის დღეს, ამიტომ შეიძლება ვთქვათ ევროპაში უფრო საინტერესო იყოს სხვა პროდუქტების გაყიდვა. ამავდროულად შესაძლებელია ახალ ბაზრებზე გასვლა და თუ არ მეშლება რაღაც ინდოეთიდან მაგალითად 60%-ით გაიზარდა ტურისტების რაოდენობა ძალიან მნიშვნელოვანი ზრდაა, თქვათ საუდის არაბეთიდან, ირანიდანაც და შესაბამისად ანუ უნდა შევაფასოთ ის პოტენციალი, რომელი ქვეყანა რა გვაქვს და რაღაც როგორც ხანდახან საქართველოში გვესმის ხოლმე რომ იწუნებენ რომ რაღაც არ გვინდა ინდოელი ტურისტი, გვინდა ევროპელი ტურისტი, ამ დროს შესაძლებელია რომ საქართველოს როგორც ევროპის ნაწილის წარმოჩინება და სწორედ თქვათ ინდოეთიდან, ჩინეთიდან ტურისტების ნაკადის, რაც საბოლოო ჯამში შეიძლება გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს ვიდრე ევროპელი ტურისტების მოზიდვა, იმიტომ რომ იქ სულ სხვა დონეზე გვიწევს კონკურენცია ვიდრე პირველ შემთხვევაში. ჩავახსენეთ მალდივები, კანარის კუნძულები, მსოფლიო პრაქტიკას რომ გადავხედოთ, თუ არის ქვეყნები, სადაც გამდიდრდნენ ამ ინდუსტრიით და რა მაგალითი საღებავ შეგვიძლია პირადად ჩვენ მათგან. დიახ, ანუ ნამდვილად არის ქვეყნები, რომელსაც რაღაც გამორჩეული გეოგრაფიული მდგომარეობა აქვს, არიან ისინი ძალიან პატარა ქვეყნები, სადაც მოსახლეობა ძალიან მცირეა, მაგრამ ძალიან ბევრი ტურისტი ჩადის და ბუნებრივია, აქედან გამომდინარე ისინი თავიანთი მთლიანი შიდა პროდუქტის მნიშვნელოვან წილს, ახლა მე მაგალითად ვირჯინიის კუნძულებზე, მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის რეპორტით 98% მათი მთლიანი შიდა პროდუქტის დაკავშირებულია მოგზაურობა და ტურიზმიდან მიღებულ შემოსავალთან, ანუ რაღაც 1.3% რჩება ისეთი, რომელსაც არავითარი კავშირი თქვათ ტურისტთან არ აქვს. ანუ რა თქმა უნდა, ესეთი ქვეყნები არის, ესეთი ქვეყნები რაც შეუძლიათ ისე მდიდრდებიან ტურიზმიდან მიღებული შემოსავლებით, მაგრამ იგივე თქვათ ამ სიაში არის მაკაო, სადაც სერვისებია განვითარებული, რაღაც სათამაშო ბიზნესია და ასე შემდეგ. საქართველოში ეს მე მგონი რეალური არ არის იმ რაღაც პოლიტიკური განწყობებიდან და ასე შემდეგ გამომდინარე, რაც აქვს ზოგადად საქართველოს მოსახლეობას. დანარჩენი არ შეგვიძლია რაღაც ხორვატიის მაგალითი ავიღოთ, რომელიც კი აქვს მნიშვნელოვანი მოსავლები თქვა ტურიზმიდან, მაგრამ იქაც რაღაც საკუთარ მოსახლეობაზე რამდენიღაც საჯერ მეტზე იქით უბრალოდ ვეღარ მოიზიდავდა ფიზიკურად, იმდენი ტურისტი ვერ გეყოლება, რამდენიც რაღაც 4ჯერ და 5ჯერ მეტი ვიდრე მოსახლეობა ყავს. თუმცა ამ კუთხით ზრდის პოტენციალი ნამდვილად გვაქვს, იმიტომ რომ ვამბობთ 7.5 მილიონს, მაგრამ იქიდან პირდაპირ გაგები ტურისტი იყო დაახლოებით 3.5 მილიონი თუ ციფრი არ მეშლება, რაც თავის მხრივ საინტერესოა, რომ ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვნად იზრდება. სწორედ ეს ტურისტების წილი ვიზიტორებში, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია და ნუ შეგვიძლია ხა რაღაც ვილაპარაკოთ რაღაც 9 მილიონამდე შეიძლება თეორიულად ეს ავიყვანოთ. თუმცა იგივე თქვათ ამ სოფლიო ტურისტული ორგანიზაციის
პროგნოზებს თუ შევხედავთ, რაღაც მნიშვნელოვანი ზრდა ამ კუთხით საქართველოში არ არის პროგნოზირებადი, თუმცა იმედი მაქვს, რომ როგორც წინა წლებში ჩვენ შევძლებთ, რომ ამ პროგნოზებზე უკეთესი მაჩვენებლები ვაჩვენოთ და გავზარდოთ ტურისტების რაოდენობა სწორედ იმ მნიშვნელობებზე, რომელზეც თქვენ საუბრობდით. და ეს საბოლოო ჯამში, ანუ არ არის რაღაც მხოლოდ ტურიზმის მიღწევა და ტურიზმის შედეგი, ეს მთლიანად ქვეყნის განვითარებას შეუწყობს ხელს. და რომ შევაჯამოთ თემა და ისევ პრემიერს დაუბრუნდეთ, არის მთავარი ლოკომოტივი თუ არა ტურიზმი ქვეყნისთვის? დღეს ტურიზმი ალბათ არის ერთ-ერთი მთავარი ლოკომოტივი, თუმცა ტურიზმი ვერ იქნება ქვეყნის გამდიდრების წყარო, უბრალოდ სწორედ და ეფექტურად უნდა გამოვიყენოთ ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები. მადლობა მოყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენთან იმყოფებოდა ეკონომისტი გიორგი პაპავა და აქვე გეტყვით, რომ ცხადია ტურიზმით გამდიდრება ქვეყანაში შეუძლებელია, თუმცა სიღარიბის დაძლევის ერთ-ერთი მექანიზმად შეგვიძლია განვხილოთ ცხადია სხვა ინდუსტრიების განვითარების პარალელურად. მადლობა მარიამ ადამიანს და მადლობა გიორგი პაპავას. ტურიზმის თემაზე მობილიზებულ მაყურებელს კი სოფლიოს საუკეთესო ავიაკომპანიების ჩამონათვალი უნდა გავაცნოთ. სინგაპურის ჩანგის აეროპორტი აღმოჩნდა, რომ საუკეთესოა თანაც ზედიზედ მე-6-ით. ბრიტანული კვლევითი კომპანია Skytrax-ის რეიტინგით 2000 წლის შემდეგ ჩანგის აეროპორტს ეს ტიტული უკვე მე-9-ჯერ მიენიჭა. გავლენიანმა კომპანიამ Skytrax-ი 13 მილიონზე მეტი ადამიანი გამოკითხა და მსოფლიოს 500-ზე მეტი აეროპორტი გამოიკვლია. მგზავრებმა შეაფასეს აეროპორტის სერვისი და ამ შეფასებით ციის მეორე პოზიცია სამხრეთ კორეის ინჩხონის საერთაშორისო აეროპორტს ერგო, ხოლო მესამე ადგილზე ტოკიოს ჰანედას აეროპორტია. მეოთხე ადგილს ჰონკონგის აეროპორტი იკავებს, მეხუთეს ჰამადის აეროპორტი, მეექვსეზე მიუნხენის ფრანც იოზეფ შტრაუსის სახელობის აეროპორტია, მეშვიდეზე ჩუბუს აეროპორტი, ესეც იაპონია, ჰითროუს აეროპორტი დიდ ბრიტანეთში მე-8 პოზიციაზეა, ციურიხის აეროპორტი შვეიცარიიდან მე-9-ზე და მე-10-ზე მაინის ფრანკფურტის აეროპორტია. ეს რეიტინგი ერთადერთი არ არის, მაგალითად მსოფლიოში ყველაზე უსაფრთხო აეროპორტად ტოკიოს ნარიტას აეროპორტი დასახელდა. აი თბილისს რაც შეეხება, საერთაშორისო აეროპორტი ჩვენს დედაქალაქში აღმოსავლეთ ევროპის ერთ-ერთ საუკეთესო აეროპორტად უკვე ზედიზედ მე-5-ად არის დასახელებული. ნარიტას მე. მოკლედ გსურთ თუ არა, მაგალითად ბუკინგემის სასახლეში ამის გათევა ეს უკვე მარტივია ძალიან თან. არც დედოფლის სპეციალური მიწვევა დაგჭირდებათ. რაც ეტიკეტის დაცვა? არა, ნამდვილად. სასახლეში ერთ-ერთი საცხოვრებელი კუთხე გასაქირავებლად Airbnb-ზე განთავსდა. დიდრულ საძინებელს, რომელიც აი ამ ერთ-ერთ სასახლეში არსებული 52-დან მოკლედ დაქირავება 21 ივლისიდან იქნება შესაძლებელი, თუმცა მხოლოდ ერთი ღამით. აქ რამდენიმე დღიანი ჯავშანი შესაბამისად არ მოქმედებს და ერთი ღამის ღირებულება რომ გაატაროთ სასახლეში 300 ფუნტ სტერლინგია. ბიუჯეტზე ზრუნავ ალბათ, რომ ბიუჯეტში 300 არ გადაიხადა. ალბათ, მაგრამ ფაქტია, რომ ეს პრეცედენტი უკვე დაიშვა. და Airbnb-ს დახმარებით. რეკლამა არის საქმიანი დილაში, სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. გაიზიარებს თუ არა ლისის ტიპის მიმდებარე ტერიტორიის ბედს თბილისის სხვა უბანი, დედაქალაქის მერია პრობლემურ ტერიტორიებს ასახელებს. თბილისის გენგეგმის სრულყოფაზე მუშაობას CT ინსტიტუტი გააგრძელებს. ქართული ლუდის კომპანია წელს 20 მილიონი ლარის ბონდების გამოშვებას გეგმავს. შიდა ქართლის და სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორებმა თანამდებობები გაცვალეს. BFG-ის ინფრასტრუქტურის სამინისტროში დაუდასტურეს ინფორმაცია, რომ სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის პოსტს აქამდე აკაკი მაჭუტაძე იკავებდა, რომელიც შიდა ქართლის გუბერნატორი გახდება. შიდა ქართლის გუბერნატორის პოსტს კი კახა სამხარაძე იკავებდა, რომელიც სამცხე-ჯავახეთში ინაცვლებს. ბანალურობით ახსნა საკუთარი გადადგომის მიზეზი საავტომობილო გზების დეპარტამენტის უკვე ყოფილმა ხელმძღვანელმა გიორგი სეთურიძემ საქმის კურსში სტუმრობისას. მან თანამდებობა ინფრასტრუქტურის მინისტრის ზურაბ ალავიძის გადადგომის შემდეგ დატოვა. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ყოფილმა უფროსმა ინფრასტრუქტურის ყოფილ მინისტრთან რამდენიმე თვის წინ შემდგარი საუბარიც გაიხსნა და აღნიშნა, რომ ზურაბ ალავიძის გადაწყვეტილება იყო, რომ პოლიტიკური პროცესებიდან წასულიყო და ამიტომ დაბრუნებულიყო კერძო სექტორში საქმიანობის გასაგრძელებლად. ჩემი მხრიდან იყო მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ საშუალება მიეცეს ახალ ხელმძღვანელობას წარმართოს საკადრო პოლიტიკა როგორც მას მიაჩნია სწორად და ზუსტად იგივე ვერსია აქვს ახალ მინისტრს და ეს არის მე მგონი საკმაოდ ეს ვერსია
მან ალბათ ჩათვალა საჭიროდ, რომ ხავს კანდიდატურა, რომელიც მისთვის უფრო კომფორტული იქნება მომავალში გზების დეპარტამენტის მართვის კუთხე. დღესდღეობით გავიგე ამის თაობაზე, ასე რომ კანდიდატურა ჩემს. ხო არ შეიძლება თქვენ ხომ არ გეგმავთ გადასვლას მის პოზიციაზე, ანუ ამას არა, მე ამ ეტაპზე არაფერს არ ვგეგმავ. არც არანაირი შეთავაზება არ მაქვს. კერძო სექტორი? კერძო სექტორი ცოტა ისეთი სფეროა. ყველაზე კაი ნავსაყუდელი არის. ხო, რა თქმა უნდა, ბევრი გეგმა მაქვს, ბევრი ვარიანტი არსებობს, მაგრამ ჯერჯერობით თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორია, დიღმის ტერიტორია, აკადემქალაქი, წავკისის მიმდებარე განაშენიანება, ეს არის ის ადგილები, რომელსაც დედაქალაქის მერია პრობლემურ ტერიტორიებად ასახელებს. ლისტის შემდეგ კიდევ რომელ ტერიტორიაზე შეიძლება მერიამ განაშენიანების შესახებ გადაწყვეტილება მიიღოს ამ კითხვაზე, რუსუდან მირზიკაშვილი თბილისის მერიის ურბანული განვითარების უფროსი აღნიშნავს, რომ სწორედ ეს ტერიტორიებია შესაძლო ჩამონათვალში. მან ასევე განმარტა, რომ ლისტის მიმდებარედ განაშენიანება ზაფხულის ბოლომდე იქნება შეჩერებული, ხოლო ტერიტორიების კერძო მესაკუთრეებით თბილისის მერიისაგან განაშენიანების ჩარჩო დოკუმენტს მიიღებენ. გადაწყვეტილება მიღებულია გენგეგმის სრულყოფაზე მუშაობას CT ინსტიტუტი ახლიდან გააგრძელებს. არსებული სახით წარმოდგენილი გენგეგმის მიღება ვერ მოხდება. გადავწყვეტეთ, რომ CT ინსტიტუტს ვალდებულების შესრულება დავასრულებინოთ. ამის შესახებ თბილისის მერმა გუშინ განაცხადა. რაც შეეხება იმას, თუ რა უნდა გააკეთოს CT ინსტიტუტმა 1 ივნისამდე მიცემულ ვადაში იმისთვის, რომ მერის მოსაწონი მიწათსარგებლობის გენგეგმის პროექტი დადოს, ამაზე მას არ უსაუბრია, აღნიშნა ილია ელოშვილმა ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ის ფიქრობს, რომ CT ინსტიტუტისათვის ვადის მეორედ უკვე 1 ივნისამდე მიცემა არის ყველაზე რაციონალური გადაწყვეტილება ამ ეტაპისათვის, რათა ორგანიზაციის მიერ გაწეული შრომა არ გადაიყაროს წყალში. ასევე ის განმარტავს, რომ 2 თვე არაა დიდი დრო, რომ ქალაქმა ვერ მოითმინოს. სამი მიმართულება არის ძირითადად. პირველი ეს არის სამართლებრივ ჭრილში მედიტობა ამ დოკუმენტის, ანუ როგორ უნდა მოხდეს ერთი დოკუმენტიდან, რომელიც ჩვენ უკვე გაგვაჩნია გენგეგმა მეორეზე გადასვლა, ისე რომ არ შეილახოს კერძო მესაკუთრეთა უფლებები, იყოს გააზრებული, არ იყოს რისკების შემცველი მერიისთვის, ამას სჭირდება იურიდიული კუთხით განხილვა, ამას სჭირდება ეკონომიკური კუთხით განხილვა. მეორე მიმართულება ეს არის ხარვეზები, რომლებიც არსებობდა, თქვათ, საქმენ დოკუმენტაციაში, რუკებში, რომელიც წარმოადგენს და ესეც გასწორებადია აბსოლუტურად და მესამე არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპები, განხორციელების ეტაპები, რომლებიც ჩვენ ძირითად ხარვეზად დავასახელებთ, ასევე რომ ამ ეტაპების სწორად გადალაგება, შეჯერება მოხდეს ისე რომ შესაბამისად საშუალება გქონდეს ჩვენ გრძელვადიან პერსპექტივაში სწორად დავინახოთ ქალაქის განვითარება. ქართული ლუდის კომპანია წელს 20 მილიონი ლარის ბონდების გამოშვებას გეგმავს. კახა კოტრიკაძემ BMG-თან საერთაშორისო რეიტინგზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ Fitch-ისგან BB კატეგორიაში მოხვედრა მაღალი რისკის მატარებელია. ლუდის კომპანიამ მოახდინა საერთაშორისო საკრედიტო სააგენტოს მიერ კომპანიის შეფასება, ავიღეთ საკრედიტო ფინანსური რისკების მხრივ BB, რაც ძალიან მაღალია ქართულ რეალობისთვის, როგორც ბიზნეს შეფასება, ისე BB მინუსი. ორი მომაჩვენებელი ძალიან მაღალი არის და იმას ნიშნავს, რომ ქართული ლუდის კომპანია ძალიან სტაბილურად მიყვება თავის ამბიციურ გეგმებს. თბილისის მეტროპოლიტენის მემანქანეები კი საათობრივი ანაზღაურების გაზრდას ითხოვენ. ამ მიზნით მეტროსადგურ დიდუბის მიმდებარე ტერიტორიაზე მემანქანეთა ნაწილმა გამაფრთხილებელი აქციაც გამართა. მეტროპოლიტენის მემანქანეები არსებული საათობრივი ანაზღაურების გაზრდას, კერძოდ კი საათში ხელზე ასაღები ამჟამად არსებული 7 ლარიდან თანხის 10 ლარამდე ზრდას ითხოვენ. მემანქანეთა დამოუკიდებელი პროფესიული კავშირის განცხადებით, მათი გამაფრთხილებელი აქცია 2016 წელს დაწყებული პროცესების გაგრძელებაა. ამ პერიოდში ისინი აქციებს მართავდნენ 3 მოთხოვნით, რომელთაგანაც 2 დაკმაყოფილებულია, ხოლო საათობრივი ანაზღაურების გაზრდასთან დაკავშირებით სიტუაცია ამ დრომდე უცვლელი.
კახაბენდუქიძის საუნივერსიტეტო კამპუსში მორიგი სტუდენტური ჰაკათონი ჩატარდა, რომლის დროსაც თავისუფალმა და აგრარულმა უნივერსიტეტებმა ახალგაზრდებს ტრადიციულად 48 საათიანი მარათონისას უმასპინძლა. მონაწილეთა ნაწილმა შექმნა აპლიკაციების სმარტფონებისათვის და საჭირო პლატფორმები ვებგვერდებისთვის. ჰაკათონზე მონაწილეობა შეეძლოთ როგორც სტუდენტებს, ისევე სკოლის მოსწავლეებსაც. ჟიურიმ საბოლოოდ 15 ფინალისტი გუნდი შეარჩია, რომლებმაც საკუთარი გამოგონების შესახებ პრეზენტაციებიც ჩაატარეს. საბოლოოდ კი 3 გამარჯვებული გუნდია გამოვლენილი. კახაბენდუქიძის საუნივერსიტეტო კამპუსში ჩავატარეთ სტუდენტური მარათონი, 48 საათიანი ჰაკათონი, სადაც ინჟინრები, პროგრამისტები, თამაშის დეველოპერები შეიკრიბნენ ერთად და საერთო სივრცეში 48 საათის განმავლობაში იმუშავეს. დღეს ქონდა უკვე დახურვა, სადაც 31 გუნდმა წარმოადგინა თავისი ნამუშევარი, გაიმართა პრეზენტაციები და 15 გუნდიდან შეირჩა 3 საუკეთესო, შესაბამისად გაიმართა სხვადასხვა წამახალისებელი პრიზები დასაჩუქრდნენ. ჩვენი პროექტი არის Snowflake, რომელიც წარმოადგენს მრგვალ სფეროს, ის არის ეკოლოგიურად სუფთა გამაგრებელი სისტემა, რომელმაც შეიძლება შეცვალოს კონდიციონერი, თუ კონდიციონერი ჩვენს ჯანმრთელობას ვნებს და იწვევს თავის ტკივილს, კისრის ტკივილს, Snowflake, ეკოლოგიურად სუფთა არის. ეს ბიზნესი ახლა უკვე მეორე ნაწილი იყო და ახლა დრო არის რომ გალტენდაგარტს უმასპინძლოთ და არაერთი საინტერესო დრო არის რომ შენ შემოგვიყვე. აუცილებლად. უკვე მით უმეტეს რომ საქსტატის მონაცემებით ზრდა თებერვლის თვეში 2018 წელს გულისხმობს ხადია. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არის 5.5%, ჯამურად იანვარ-თებერვალი რო დავაწყვილოთ, ეს არის 4.9%. წინასწარი შეფასებებით გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან რო დავადაროთ ეს ყველაფერი თებერვალში შედარებით მნიშვნელოვანი ზრდა არის დამამუშავებელ მრეწველობაში, უძრავი ქონებით ოპერაციებში და ტრადიციულად ვაჭრობაში. როცა გალტენდაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი არის ჩვენთან ერთად, ჩვენთვის ეს არის კიდევ ერთი ნიშანი, მე ეს ბევრჯერ მithქვამს, რომ ძრებია საკმაოდ საინტერესო სხვადასხვა მიმართულებით. ევა ბოჭორიშვილი გსტუმრობს დილიდან, სულ რამდენიმე წუთში გოგა მელიქიძე გაემზადება უკვე გალტენდაგარტის სადავო ოფისიდან, თუმცა მანამდე მიმდინარე აი ამ სტატისტიკასთან მიმართებაში მცირედ ეკონომიკური მოხილვა სწორედ ევა ბოჭორიშვილთან ერთად შემოგთავაზეთ. ეხლა დილამშვიდობის. მოგესალმები გიორგი. ყოფა გვენეტაძის პოსტი შემხდა ამას წინათ, ნელ-ნელად მოკლედ თავს უყრითო 2017 წელსო. რას ფიქრობ, ჯერ თებერვლის მონაცემებით სჯობს თუ პრინციპში აი ეს ასე ვთქვათ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის მაჩვენებლები და ის ძირითადი გზავნილები, რაც მგონია რომ შედარებით გრძელვადიან პერსპექტივაში მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს ჩვენს ეკონომიკურ მდგომარეობას, გულისხმობ როგორც ქვეყნისას, ასევე სამეწარმეო გარემოს. კი გიორგი, როგორც ახსენე, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი დაიდო წინა კვირაში, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მაჩვენებელია, რასაც ინვესტორები უყურებენ, მაგალითად პრაქტიკაში, რასაც ვაკურდებით, ყველაზე მეტად აინტერესებთ ხოლმე მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი და ბიუჯეტის დეფიციტი. აქ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტში გვაქვს მნიშვნელოვანი გაუმჯობესება, ერთნიშნა ციფრზე დაფიქსირდა, ეს არის მთლიანი შიდა პროდუქტის 8.7% და რო შევხედოთ შაშანდელ მაჩვენებელს, ანუ ორნიშნა იყო 12.8%-დან მნიშვნელოვნად შემცირდა და ნომინალურ გამოსახულებაშიც დაახლოებით 29%-იანი კლება გაუტოლდა 1.3 მილიარდ დოლარს. ანუ აქ მიმდინარე ანგარიშის აი ამ ინფორმირებაში სხვადასხვა კომპონენტები ახდენენ გავლენას და ტრადიციულად ჩვენ გვაქვს უარყოფითი სალდო, რადგანაც საქონლის ვაჭრობა გვაქვს უარყოფითი, ანუ იმპორტი აღემატება ექსპორტს. თუმცა აქ შაშანაც გაუმჯობესება იყო, იმდენად მაღალი იყო ექსპორტის დისტემპი, რომ საბოლოო ჯამში ეს სავაჭრო ბალანსი 0.7%-ით შემცირდა. ამიტომ ექსპორტიც დაიყო დაახლოებით 25% და იმპორტი 10%-ის ფარგლებში გაიზარდა. ეხლა რაც არის მნიშვნელოვანი, დანარჩენი კომპონენტები, სადაც გვაქვს ხოლმე დადებითი ბალანსი, ეს არის მომსახურებით ვაჭრობა და ფულადი გზავნილები. მომსახურებით ვაჭრობაც, ანუ ეს ტურიზმის გამო, რადგანაც 27%-იანი ზრდა გქონა, მნიშვნელოვნად არის გაზრდილი მისი დადებითი ბალანსი, 2.1 მილიარდი დოლარი იყო და ფულად გზავნილებშიც, ანუ შაშანი თუ გახსოვს წლის განმავლობაში მუდმივად იზრდებოდა 1.3 მილიარდ დოლარზე დაფიქსირდა დადებითი ბალანსი და ანუ ჯამურად რო შევაფასოთ, მთელი სავაჭრო დეფიციტის 87% ჯამურად აი ამ ორმა დადებითმა კომპონენტმა დააფინანსა.
და ხა რითი ფინანსდება ეს მიმდინარე ანგარიშის დეფიციტით კვლავ ტრადიციულად დაფინანსების წყაროდ რჩება უცხოური ინვესტიციები. იმიტომ რომ შარშან მოვიზიდეთ დაახლოებით 1.9 მილიარდი დოლარის ინვესტიცია და წმინდა ინვესტიციებს რო შევხედოთ 1.6 მილიარდი ანუ აქედან რაც გავიდა და რაც შემოვიდა რომ დაჯამდეს 1.6 მილიარდი დოლარი იყო ეს არის მთლიანი შიდა პროდუქტის 10.9% ანუ აქაც მნიშვნელოვანი მატება გქონდა 30%-ზე მეტი იყო ხო თუ არ ვშთები მატება 33% წმინდა ინვესტიციები და შედეგად ესე იგი ბალანსი რო შემცირდა მნიშვნელოვნად უგახსოვს შარშან ეროვნული ბანკის რეზერვებიც გაიზარდა. ანუ აქ გვაქვს მნიშვნელოვანი ესე იგი გაუმჯობესება და წელს ჩვენ მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში მცირედ გაუმჯობესებას კვლავ პროგნოზირებთ დაახლოებით 8.4% GDP-ის 8.4%-ის ფარგლებში ველოდებით მიმდინარე ანგარიშის დეფიციტს კიდევ გაუმჯობესებას. კი, ნომინალში ოდნავ გაიზარდება ჩვენი პროგნოზით, მაგრამ რადგანაც მთლიან შიდა პროდუქტი დოლარში გამოსახული, ანუ ეკონომიკური ზრდის ფონზე ჩვენ ველოდებით უფრო მაღალ მაჩვენებელს, ანუ ჯამურად ველოდებით, რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი მცირედით კვლავ გაუმჯობესდება. ეს არის ჩვენი 8.3%. არის საუბარი. ხო, ანუ ოდნავ გაუმჯობესებას კვლავ ველოდებით წელს. ახლა შენ როგორც ახსენე თებერვლის ეკონომიკური ზრდასთან დაკავშირებით, აქაც მინდა უბრალოდ დავამატო, რომ რასაც უყურებს ტენდენციები, ანუ საგარეო მოთხოვნა, ეს იქნება ტურიზმი, საქონლის ექსპორტი, აქვს მნიშვნელოვანი მატება წლის დასაწყისიდან და ჩვენ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საგარეო მოთხოვნის გაძლიერება კვლავ რჩება ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი წარმმართველი ფაქტორი და ანუ ქვეყნის შიდა მოთხოვნას თუ შევხედავ და ანუ დავაკვირდებით სესხების დინამიკას, აქაც ხედავთ, რომ მოლოდინებია გაუმჯობესებული და მოთხოვნა არის გაზრდილი ეკონომიკაში. ახლა რო შევხედოთ სესხების ზრდაც და დეპოზიტებისთაც დაახლოებით 20%-ის ფარგლებშია წლიურად თებერვლის მონაცემები გვაქვს უკვე. პოზიტიური არის ის კიდევ რომ დეპოზიტების დოლარიზაცია შემცირებული, ანუ მაქსიმუმი დაფიქსირდა 2015 წლის დეკემბერში, თუ სწორად მახსოვს 72% იყო და ამჟამად გვაქვს 64%-ზე ნაკლებია. წლიურად ეს არის დაახლოებით 7%-ული პუნქტით გაუმჯობესება. და უმოქმედო სესხებიც დაბალ ნიშნულზე ნარჩუნდება, ანუ ბოლო პერიოდში რო ხედავთ 3%-ზე ნაკლებია. ანუ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საბანკო სექტორი არის ჯანსაღი, მდგრადი და მნიშვნელოვნად უწყობს ხელს ეკონომიკის ზრდის დაჩქარებას. ეს არის წინაკვირის ეკონომიკის სიახლეები, რაც არის ჩვენს საგადასახდელო ბალანსიდან გამომდინარე, რაც ბრძანე მიუხედავად კალტის პროგნოზისა მინიმალურით, მაგრამ მაინც გაუმჯობესებასთან მიმართებაში, რაც კარგია ზოგადად ტრენდის შენარჩუნებისთვის 2018 წელს მნიშვნელოვანია, რომ გაუმჯობესების ტრენდი თუნდაც 0.3%-ზე შევინარჩუნოთ. არის თუ არა ყურადღება მისაქცევი გარკვეული მიმართულებები, რომ ეს ტრენდი იყოს შეუქცევადი, ანუ გულისხმობ, რომ შეიძლება ესეთი ასე ვთქვათ კლება, რომელიც მე პირადად ყველანაირ რეკორდულებდი ის მირჩევნია, მაგრამ ვიცი რომ ამ თემაში რამდენი შევალ უფრო ღრმად ჩემს ეთერს მოაკლდება მაყურებელი და რეიტინგი, იმიტომ რომ იქ სხვა რაღაცეები ტირაჟირებს, მაგრამ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი იყო. რა უნდა გაკეთდეს, რომ პროცესები ამ კუთხით იყოს შეუქცევადი, მაქსიმალურად არა ჩვენ პროფესიულ ენაზე რო ვისაუბროთ. აი ხა რასაც უყურებთ, ანუ ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად გაზრდილია ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები, ამას აქვს ერთ-ერთი ყველაზე დიდი გავლენა და ჩვენ რო ვაკეთებთ ანუ პროგნოზირებას ამ კუთხით ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების ზრდას ველოდებით მნიშვნელოვან მატებას ველოდებით. წელსაც ანუ ხა ჩვენი გათვლებით 3.1 მილიარდ დოლარს გადააჭარბებს ტურიზმიდან მიღებული რაოდენობა იყო მგონი 8 მილიონი. 1 მილიარდი თელ დედამიწა თუ აქ მოიყრის თავს ჩვენ დავუშვებით ამ სტუდიაში მარტო და კი, ანუ ეს კომპონენტი მნიშვნელოვანია ამ დეფიციტის შემცირებაში. კიდე ხა რაც ხორციელდება სტრატეგიული პროექტები, ეს ნავთობსადენი იქნება, გაზსადენის მშენებლობა და ასე შემდეგ. ანუ ეს ხარი დამატებითი შემოსავალი ამ ტრანზიტისთვის, ქვეყნისთვის. აგრეთვე რაც არის დაანონსებული ანაკლის პორტის მშენებლობა, ესეც არის დამატებითი მომავალში უკვე სატრანზიტო შემოსავლები. და კიდე ხა რაც მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის ესეთი მაღალი
მაჩვენებელი ჩვენ გვაქვს, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან დამოკიდებული საგარეო დანაზოგებზე, იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს ქვეყნის შიგნით დანაზოგები. ხა რაც არის დაგეგმილი ის რეფორმები, იგივე საპენსიო რეფორმა, კაპიტალის ბაზრის განვითარება, ანუ ეს რეფორმები გულისხმობს, რომ ანუ ქვეყანაში მოხდება დანაზოგების აკუმულირება და ნაკლები დამოკიდებულება გვექნება საგარეო ფინანსებზე და ნელ-ნელა ეს რეფორმებიც ანუ ხელს შეუწყობს, რომ შემცირდეს დეფიციტი და აგრეთვე რა თქმა უნდა აღნიშნო ბიუჯეტის დეფიციტი, ანუ ერთ-ერთი განსაზღვრელი, ანუ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის არის ბიუჯეტის ხარჯები, განსაკუთრებით კაპიტალური, რომელიც იმპორტევადია და ჩვენ 2020 წლამდე ანუ მთავრობა გეგმავს ამ დეფიციტის ეტაპობრივად შემცირებას. კი და ესეც არის ერთ-ერთი ფაქტორი, რამაც უნდა გამოიწვიოს მიმდინარე ანგარიშის ანუ დეფიციტის შემცირება. ხა ჩვენ გვაქვს გრძელვადიანი პროგნოზებიც თქვათ რას ველით მიმდინარე ანგარიშის დეფიციტთან დაკავშირებით და ვაპირებთ რომ კვლევა გავაკეთოთ და ცალკე კვლევა გავაკეთოთ და გამოვაქვეყნოთ და მე შეგვიძლია უფრო დეტალურად ვისაუბროთ. დება ერთი კითხვაც და გიშვებთ ასე ვთქვათ, უკვე სამსახურისკენ, პრინციპში ეს თქვენი სამსახურია უკვე კაცმა რომ თქვას, მიმდინარე ეკონომიკური ზრდასთან მიმართებაში დღეს ფინანსთა სამინისტროს სახაზინო სამსახურის მონაცემებსაც გავაცანით მაყურებელსაც. შესრულება ბიუჯეტის საკმაოდ შთამბეჭდავი იყო, მათ შორის სახარჯო ნაწილის ვნახეთ, რომელიც 94%-იანი ნიშნულზე არის. ამ შემთხვევაში შესრულება ამათ შესაბამისად ნაშთი ბიუჯეტში გაზარდა, სულ 51 მილიონი იყო, ასე ვთქვათ, მის შემცირება იდეაში დაგეგმილი, მაგრამ დღეს რეალურად ეგრეა. კაპიტალური ხარჯები, პროექტები, განსაკუთრებით ის პროექტები, რომელსაც სახელმწიფო ინფრასტრუქტურული მიმართულებით ახორციელებს. სულ ცოტა რო გადავახვიოთ უკან, ანუ და 2017-ში ჩვენი ანალიტიკაც რო გავიხსენოთ და მიმდინარე. რამდენად იყო ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში გააქტიურებული, იმიტომ რომ მე მახსოვს პერიოდი, როცა ჩვენ მოვისაკლისებდით ამ აქტივობას, განსაკუთრებით 2013-ში და იმ პერიოდში. დღეს რა ეტაპზე ვართ და რა უნდა გააგრძელოს, მაგალითად იგივე ინფრასტრუქტურის სამინისტრომ რა ტემპი უნდა შეინარჩუნოს საიმისოდ, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები არ შენელდეს, მოდი ესე ვიტყვი. ასე იგი შარშანდელი წელი ანუ წინა წლებისგან განსხვავებით, ანუ 2013 წლის მერე იყო მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები გაიზარდა, ანუ ხარჯები და დაახლოებით 1 მილიარდი ლარით მეტი დაიხარჯა, 45%-იანი ზრდა იყო ჯამურად. ანუ ინფრასტრუქტურული პროექტების ხარჯვის ნაწილში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ახლა რასაც უყურებთ, ანუ რაც არის ამ ეტაპზე გეგმა 2020 წლამდე უნდა დაიხარჯოს დაახლოებით 10.3 მილიარდი ლარი. ანუ ეს 20 წლამდე. 2020 წლამდე კი ამ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რაც არის აი ეს 4 გეგმის ნაწილი, ტურისტული ინფრასტრუქტურა, მუნიციპალური ინფრასტრუქტურა და მნიშვნელოვანი ნაწილია გზები, მათ შორის აღმოსავლეთ-დასავლეთის მაგისტრალის შენებლობა და დასრულება. ხა ამ მიმართულებით თავარი არის ხოლმე, ანუ შედარებით დროში იწყება, ანუ სხვადასხვა ეტაპები აქვს, ანუ feasibility study, დიზაინის ეტაპი, მერე მშენებლობის ტენდერები. ანუ ეს პროცესი რო იყოს მაქსიმალურად სწრაფად და სწორად წარმართული, ანუ ძირითადად ეს არის ხოლმე დროში გაწელილი და ეს რომ მოხდეს. კი, მაქსიმალურად სწრაფად რომ მოხდეს. ანუ ჩვენი შეფასებაც ხო იყო, რომ აი თავის დროზე რა დაახლოებით რა გავლენა ექნებოდა ეკონომიკურ ზრდას, რამდენად დააჩქარებდა ეს ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარება, მნიშვნელოვანი კომპონენტია ძალიან ეკონომიკურ ზრდის დაჩქარებაში, რაც ჩვენ პროგნოზებში გათვალისწინებული გვაქვს. კარგი, დიდი მადლობა. მე მინდა მადლობა გადავხატო ევა ბოჭორიშვილს, გალტენ-ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელს და უფროს და ვიდრე რეკლამაზე გავალთ, მინდა კიდევ ერთი ამბავი გითხრათ ევასთან ერთად პრინციპში ეს ძალიან კარგ შესავალად გამომადგებოდა გოგა მელიქიძესთან, რომელიც ახლა ემზადება ჩართვისთვის და სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ შემოგვიერთდება, მაგრამ ევასთან ერთად მინდა წლის დასაწყისიდან რეგიონის თითქმის ყველა ქვეყნის ეკონომიკა გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან დავადარო და ვადასტურებ, რომ თითქმის ყველა გაზრდილია და ესეც ფაქტორი არის სხვათა შორის ჩვენი შედეგებისა.
მაგრამ მინდა ისიც გითხრათ რომ ეხლა თან ჩემ ბავშვობა გამახსენდა ამაზე, ეხლა ატყდება ამაზე მუდმივი კონკურენცია. მე ყველაზე შტამბეჭდავი ზრდა ცავატანემ სომხეთმა აჩვენა. აი ასეა. იანვარში მთლიანი შიდა პროდუქტი 10.2%-ით არის გაზრდილი. სომხეთს მოსდევს ჩემო მეგობრებო ყაზახეთი, სადაც მთლიანი შიდა პროდუქტი არის 4.7%-ით გაზრდილი. ცოტა იქაურ Forbes ადგილობრივებმა პრობლემები შეუქმნეს, ამაზე ხვალ უფრო დეტალურად ვილაპარაკებ, მაგრამ ეს GDP-სთან არანაირ კავშირში არ არის. მოკლედ, როგორც მოგახსენეთ, სომხეთი არის ლიდერებში 10.2%, ყაზახეთი 4.7%, ბელორუსეთი 4.6%, სადაც ბაცკომ გუშინ სუთითის ქნევით მოუწოდა ადგილობრივ ბიზნესმენებს, რომ ეძებონ ალტერნატიული ბაზრები და მხოლოდ რუსეთს ნუ მიისჩერჩებიან უცვალებში და ნუ სხვა ადგილებში. საქართველო გაიზარდა 4.4%-ით, რუსეთი ჩამოვტოვეთ 2.5%-იანი ზრდა არის და მინუსში აღარ არის, მაგრამ მხოლოდ 2%-იანი ზრდა არის აზერბაიჯანში, რაც ასევე ფაქტორია ჩვენთვის. მოკლედ, საქართველოს სტატისტიკის სამსახურის წინასწარი მონაცემებით კი, როგორც გითხარით, იანვარ-თებერვალში საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტის საშუალო ტემპმა 4.9% შეადგინა იანვარ-თებერვლის კვალობაზე. ეს ნამდვილად არ არის ცუდი შედეგი და მე მხოლოდ იმედი მაქვს, რომ ეს გაიზრდება და ყოველ დილით ზეზეურად მომიწევს ამაზე საუბარი ჩემს მეგობრებთან და კოლეგებთან ერთად გალტენ-ტაგარტიდან და სხვა ანალიტიკური წყაროები, რომელიც ჩვენთვის არის ვალიდური და მნიშვნელოვანი. რეკლამის დროა საქმიანი დილაში. სულ მალე დაგიბრუნდებით, მეტი შემოსავლები TV1 და PMG-ს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. სულ რამდენიმე წუთში გავწდებით უკვე ჩვენს რეგიონს და მთელი მსოფლიოს ამბებს, ბირჟებზე მიმდინარე ამბებს წყობრად გაგვაცნობს გოგა მელიქიძე, გალტენ-ტაგარტის სათავო ოფისიდან. ყოველთვის უკვე კარგად ნაცნობი და სამშაბათის ფაქტიურად კი არა და რეალურად თანაწამყვანი გოგა მელიქიძე საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელია გალტენ-ტაგარტში. მე მას მივესალმები, დილა მშვიდობის გოგა. ეს ყველაფერი თან იმის ფონზე, რომ საკმაოდ რთული და турბულენტური კვირა იყო მსოფლიო ბირჟებზე, ძირითადად ყოველ შემთხვევაში ამერიკული ინდექსები საკმაოდ კლებას აჩვენებენ სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ არის პოზიტივები მსოფლიოს სხვა ქვეყნებში და სხვა ბირჟებზე. მოკლედ სასაუბრო კვლავ ბევრი გვაქვს.
და გისმენთ ყურადღებით წარმატებულ ეთერს გისურვებთ. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. შესწორად აღნიშნე, გასული კვირა ისეთი საკმაოდ ჯერეთი მოკლე კვირა იყო, პარასკევი დასვენება იყო დასავლეთში და მეორე საკმაოდ ტურბულენტობა იყო კიდევ ერთხელ. გასული კვირები ზოგადად ჩვენ ვატყობთ, რომ სოფლიო განვითარება და ეკონომიკებშიც რამოდენიმე კორექცია დავინახეთ, წინამე მოხელეებშიც აღნიშნე და გასულ კვირას კარგია ის, რომ ამერიკის ძირითადი საფონდო ინდექსები ნიშნულოვანი ვარდნით არ გამოირჩეოდნენ, უფრო იმასაც ვიტყვი, რომ რაღაც დონეზე სტაბილურდნენ, სადღაც ძირითადი ინდექსები, როგორც არის Dow Jones ინდექსი, S&P 500 სადღაც 0.1%, სადღაც 1%-ით 1.5%-ით შემცირდნენ, ხოლო ყველაზე დიდი ვარდნა დავინახეთ Nasdaq-ის ინდექსის, რომელიც 2.5%-ით შემცირდა, რაც ძირითადად განპირობებულია იმ Facebook-ის სკანდალით, რომელსაც შემდეგ უკვე დაემატა Amazon-ის სკანდალის შემდეგ დაემატა უკვე ასე ვთქვათ ელექტრონული ავტომობილებთან დაკავშირებული, ავტოპილოტთან დაკავშირებული სკანდალები და მთელი ეს რიგი ასე ვთქვათ ტექნოლოგიური კომპანიების მიმართ შეიძლება ითქვას ყველაზე ცუდ დღეში არიან და ყველაზე მაღალი დაწოლა მათ აქციებზეა. შესაბამისად ხედავთ Nasdaq-ის ყველაზე მეტ ვარდნას, იმიტომ რომ Nasdaq-ში ყველაზე მეტი ტექნოლოგიური კომპანიის აქცია შედის. Nasdaq-ის ვარდნა სადღაც 2.5% იყო გასულ კვირას, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ Nasdaq-ი წლის დასწრისამ დღემდე არის ერთადერთი ასე ვთქვათ ინდექსი ამერიკაში, რომელიც ზდას ისევ ინარჩუნებს და 2.2%-ზე ოდნავ მეტი ასე ვთქვათ დადებითის და წლის დასწრისამ დღემდე, იმიტომ რომ თუ არ გავითვალისწინებთ Facebook-იდან დაწყებულ სკანდალებს, იმის წინა პერიოდში და ბოლო წლები და ბოლო თვეები ყველაზე კარგი პერფორმანსი ჰქონდა ტექნოლოგიურ კომპანიებს და შესაბამისად Nasdaq-საც ასე რომ Nasdaq-ის კორექცია კიდევ უფრო მეტად უნდა გაგრძელდეს, რომ იგი ესე ვთქვათ კლებად ზდაში გადავიდეს წლის დასწრისამ დღემდე. სხვა ინდექსები როგორც აღვნიშნეთ Dow Jones და S&P 500 სადღაც 1%-იან 1.5%-იან საშუალოდ კლებას აჩვენებენ წლის დასწრისამ დღემდე. ანუ შეიძლება ითქვას, რომ პირველი კვარტალი რო შევაჯეროთ, მხოლოდ Nasdaq-ია ის ინდექსი, რომელიც სადღაც 2%-იან ზდას ინარჩუნებს ისევ წლის განმავლობაში. სხვა მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ინფორმაციას შევეხურათ ამერიკაში მოხდა. კარგი არის ის, რომ ჩინეთმა შეიძლება ითქვას, რომ ამერიკის ასე ვთქვათ სავაჭრო ომს, როგორც ანალიტიკოსები და მაკროეკონომისტები იძახიან, ისევ იგივე სავაჭრო ომით არ უპასუხა და როგორც სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე, ასევე ძირითად ინდუსტრიულ წარმოების სხვადასხვა კატეგორიებზე იმპორტის ტარიფები არ გაუზარდა, ანუ ამერიკულ კომპანიებს თავისუფლად შეუძლიათ ჯერჯერობით ჩინეთის ბაზარი გამოიყენონ და იქ ესე ვთქვათ ექსპორტი განახორციელონ და ჩვენ ვიცით, რომ ამერიკამ ჩინეთს გაუწევს 25% გაუზარდა იმპორტის ტარიფები დაახლოებით 60 მილიარდი ასე ვთქვათ 60 მილიარდის მოცულობის იმპორტის სხვადასხვა კატეგორიებზე და მოლოდინი იყო გასული კვირების განმავლობაში ჩინეთს იგივე ერთი უპასუხებდა და აღმოჩნდა, რომ ჯერჯერობით ჩინეთი განიხილავს ამ ესე ვთქვათ სავაჭრო რეჟიმს და პირდაპირ არ გადავიდა ესეთი ანუ უარყოფითად არ უპასუხა და ამას სხვათა შორის მაკროეკონომისტები საკმაოდ დადებითად აფასებენ და ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები. ამავდროულად როცა ესეთი ტურბულენტობა არის ხოლმე აქციების ბაზარზე, როგორც წესი ჩვენ ხედავთ, რომ აქტივების მმართველები და ძირითადი ესე ვთქვათ პორტფოლიო მენეჯერები გადადიან უკვე დაცულ აქტივებში, შესაბამისად ჩვენ დავინახეთ ამერიკის გრძელვადიან სახელმწიფო ობლიგაციებზე, მუნიციპალურ ობლიგაციებზე, დაბალი რისკის კორპორატიულ ობლიგაციებზე ფასის ზრდა, რაც მოსალოდნელი იყო, შეიძლება ითქვას, რომ ამერიკის 10 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი საკმაოდ გაიზარდა, ანუ ინვესტორები რეალურად შეიძლება ითქვას გამოვიდნენ აქციების ბაზრიდან და ობლიგაციების ბაზარზე გააკეთეს უფრო მეტი გათვლა. თუ ტექნოლოგიური კომპანიების აქციების ფასი დაბლა მოდიოდა, საკმაოდ კარგად პერფორმირებდა უძრავი ქონების აქციის ფასები, კარგად პერფორმირებდნენ კომუნალური კომპანიის აქციების ფასები, ასე რომ აი კიდევ ერთხელ ვთქვი, როგორც ჩვენ აღნიშნე, ამერიკის ბაზარზე ესეთი საკმაოდ ისეთი ტურბულენტობა დავინახეთ გასულ კვირის მანძილზე. რაც შეეხება სანამ ევროპაში გადავალ ერთ-ერთი სიტყვით ვიტყვი ნავთობის და ოქროს ფასთან დაკავშირებით, ნავთობის ფასი 0.5% შემცირდა, მაგრამ წლის დასწრისამ დღემდე არის სადღაც 8% გაზრდილი, 8%-ით გაზრდილი 7.9%-ით. შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე ისე ვთქვათ მაღალგზარდი აქტივია ნავთობი ამ წლის განმავლობაში, იმიტომ რომ სხვა ინდექსებს თუ გადახედავთ და სხვა აქტივების კლასებს, ასეთი კარგის და არც ერთ მათგანს არ აქვს. ნავთობის ფასი შემცირდა 0.4%-ით, ხოლო წლის დასწრისამ დღემდე ინარჩუნებს სადღაც 2.4%-იან ზრდას, ანუ ნავთობი როგორც კომოდიტიც, ასევე საკმაოდ დადების ზრდას გვაჩვენებს. რაც შეეხება ევროზონას,
იმას ევროზონაში როგორც იქნება ბოლო რამოდენიმე კვირის განმავლობაში დავინახეთ ცდები, ყველა ევროზონის ინდექსი, STOXX 600, CAC 40, DAX 30, ანუ გერმანული ინდექსი, ფრანგული ინდექსი, ბრიტანული ინდექსები, FTSE 250, FTSE 100, ყველა მათგანი გაიზარდა. სამი ძირითადი გამოწვეული მიზეზი აქვს ამას. პირველი ისევ ის, რომ სოფლიოში მაკროეკონომისტებში და ზოგადად ეკონომისტებში გაჩნდა მოლოდინი, რომ ჩინეთსა და ამერიკას შორის სავაჭრო ომი არ გახურდება და არ დაიწყება და ამან საკუთარ დადებითი მოლოდინები გააჩინა. ეს ორი ეკონომიკა ნომინალურად ყველაზე მსხვილი ეკონომიკები და მათ შორის სავაჭრო დაძაბულობა არავის არ აწყობს, ასე რომ ის რომ ეს რისკი შეიძლება შემცირდეს საკუთარ დადებითად აისახა ევროპულ აქციებზეც. ამ მეორე მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ დიდი ესე ვთქვათ კორპორატიული გარიგებები და M&A ნიუსები გამოვიდა. Glasgow Smith Kline განაცხადა ნოვალტის ყიდულობს, ეს არის ესეთი ფარმა ინდუსტრიის ორი უმსხვილესი მწარმოებელი. ამავდროულად Peugeot განაცხადა, რომ არა გამორიცხავს Nissan-თან mergers და ამ ყველაფერმა ისე დადებითი ესე ვთქვათ ტენდენცია შეძინა საფონდო ბაზრებს. ამავდროულად გერმანიის ესე ვთქვათ მაკროეკონომიკური რამოდენიმე მაჩვენებელი გამოვიდა და გერმანიაში უმუშევრობა შემცდა 5.3%-დან 5.2%-მდე მარტის თვეში. ამავდროულად ინფლაციური ფონი არის 1.5%-დან, ტარგეტირებული ინფლაციისგან დაბლა, ანუ ტარგეტირებული ინფლაცია 2%-ია და 1.5% მარტის თვეში ბოლო 12 თვის ინფლაცია იმას დაბალია, ვიდრე ამას ანალიტიკოსები მეუბნებოდნენ. ყოველ შემთხვევაში ამ დადებითმა ეკონომიკურმა მაჩვენებლებმა ესე ვთქვათ გერმანულ ინდექსს და ზოგადად ევროპულ ინდექსებს საკმაოდ დადებითი ტენდენცია შეძინა. იგივე დავინახეთ ევროზონაში და ამერიკაში, რომ ამ თუ ეს ორი განვითარებული ეკონომიკები, როგორც კი მაგალითად ამერიკაში იზრდება სახაზინო ობლიგაციების ფასი, როგორც წესი იგივე ხდება ევროზონაშიც, ამიტომ ძირითადი გერმანული და ესე ვთქვათ სხვადასხვა ევროზონის განვითარებული ეკონომიკების სახელმწიფო ობლიგაციების ფასები გაიზარდნენ. შესაბამისად, გერმანულ 10 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებზე ამონაგები 0.5%-ს ჩაცდა. რაც შეეხება იაპონიაში როგორც იქნა დავინახეთ ინდექსების და სადღაც დაახლოებით 2.6% გაიზარდა ნიკეის ინდექსი და უნდა აღვნიშნო რომ თუ ამერიკაში წლისთან დღემდე ანუ პირველ კვარტალში ინდექსები შემცირებულია სადღაც 1.5%-ით, მას მოყვება ევროზონა სადღაც წლისთან დღემდე 5%-იანი შემცირებით და იაპონია არის ყველაზე ასეთ მაღალ შემცირებაში, ყველაზე მეტი კლება ინდექსებმა წლისთან დღემდე. მან იაპონიაში აჩვენეს სადღაც 6%-ზე მეტით არიან შემცირებულები ამ პირველი კვარტალის მანძილზე. ძალიან კარგია, რომ გასული კვირის მანძილზე 2.6%-იანის დადავინახეთ ნიკეის და სხვა იაპონური ძირითადი ინდექსების, თუმცა იენა გამყარებულია დოლართან მიმართებაში სადღაც 5.6%-ით, ივაჭრება 106-ის ფარგლებში, როცა წლის დასაწყისში ივაჭრებოდა 112 იენას ფარგლებში. რაც შეეხება ჩინეთში როგორც დასაწყისში აღვნიშნე, ჩინეთმა ეს ვთქვათ ამერიკას არ უპასუხა სავაჭრო ტარიფების დაძაბულობის მიმართულებით, არ გაზარდა სავაჭრო ტარიფები და როგორც სხვადასხვა ეკონომისტები და პორტფოლიო მენეჯერები იძახიან, ჩინეთი როგორც ჩანს ეძებს გზებს, რომ ამერიკას მოელაპარაკოს და მათ შორის არ დაიძაბოს სავაჭრო რეჟიმი და როგორც ამას ეს ვთქვათ სავაჭრო ომს უწოდებენ სხვადასხვა ეკონომისტები, ესეთი ფორმატი ამ ორ ქვეყანას შორის არ დაიწყოს. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკებს, სამხრეთ აფრიკას რეალურად საკრედიტო რეიტინგი გაუზარდეს ძირითადად სარეიტინგო კომპანიებმა, როგორც Fitch-მა ისე S&P-მ. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით შაშან მათმა ძალიან შეუმცირეს სამხრეთ აფრიკას საგარეო საკრედიტო რეიტინგი, რის გამოც სამხრეთ აფრიკის ესე ვთქვათ საგარეო ვალი საკმაოდ ცუდ დღეს ჩავარდა. მიმდინარე პერიოდში გაუზარდეს რეიტინგი, რამაც გამოიწვია ადგილობრივი ვალუტის გამყარება, ამავდროულად გამოიწვია ესე ვთქვათ მათი სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასის ზრდა და ნახოთ როგორ განვითარდება ზოგადად განვითარებად ეკონომიკებში სიტუაცია. განვითარებად ეკონომიკების ინდექსი გასულ კვირას შემცირდა სადღაც 0.9%, მაგრამ წლის დასაწყისთან დღემდე ინარჩუნებს 1.1%-იან ზრდას. მე მინდა მადლობა უთხრა გოგა მელიქიძეს, ტრადიციულად ძალიან საინტერესო ჩართვისთვის და წინასააღდგომოდ აი ესეთი ნატრა მაქვს ჩემო გოგა. რომ აი პარასკევი დღე, რომელიც სადაგი დღე არის, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის მგონი ოფიციალურად დასვენება, მაგრამ ორშაბათი იქნება სრულად ასევე უქმე დღე. ერთჩვენიერ დღეს აი ამ ეთერში ჩვენ ორმა მოვახერხოთ სხვა თანაწამყვანებთან ერთად ცხადია იმის თქმა, რომ აი მოკლე სამუშაო კვირა ქონდა საქართველოს საფონდო ბირჟას და შესაბამისად ამიტომ ვერ ვივაჭრეთ ბევრიო და მსგავსად NASDAQ-ისა და სხვა ინდექსებისა ერთ-ერთ მიზეზად ეგეც მოვიყვანოთ თუნდაც მინიმალური კლების, მაგრამ ოღონდ რაღაცა გატოკდეს და თან ძალიან ამბიციურად და სწრაფად.
კარგი, ჩვენ უკვე შემდეგი სტუმარიც გველოდება, საკმაოდ საინტერესო თემებით მას ანაწარადგენს, თუმცა თათია ჩაფიჩაძე უმასპინძლებს, ბოლო 4 წელიწადში სკოლების ინფრასტრუქტურის მოწყობაზე გაწეული ხარჯი 35%-ით არის შემცირებული. ამის შესახებ ინფორმაცია IDF-მა გამოქვეყნა. მათივე მონაცემებით 2014-17 წლებში სკოლების ინფრასტრუქტურისათვის სულ 123 მილიონია დახარჯული. რატომ შემცირდა ხარჯები და როდიდან განახორციელებს თვითმმართველი ორგანოები სკოლებში ინფრასტრუქტურულ პროექტებს? ამას თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად განიხილავს თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობის IDF-ის ინფორმაციით 2014 წელს სკოლების ინფრასტრუქტურის მოწყობაზე 27 მილიონ ლარზე მეტი იყო გამოყოფილი, 2015-ში კი ეს თანხა 35 მილიონი, ხოლო უკვე 2016-2017 წლებში მნიშვნელოვანი შემცირება ფიქსირდება და 26 და 24 მილიონი ლარით განისაზღვრა. ჯამურად 4 წელიწადში IDF-ის მონაცემებით სამინისტრომ ინფრასტრუქტურის მოწყობისთვის 123 მილიონი ლარი დახარჯა. ყველაზე მეტი თანხა დედაქალაქის, ხოლო ყველაზე ნაკლები აჭარის სკოლებისთვის იყო გამოყოფილი. სწორედ ამ თემაზე ვაგრძელებთ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილესთან თეიმურაზ მურღულიასთან საუბარს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენი სტუმარი. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ რა რიცხვებზე, რამდენიც იყო გამოყოფილი, მაგრამ კიდევ მინდა ერთი სტატისტიკა მოვიყვანო. მაგალითად 2016 წელს წინა წელთან შედარებით 65%-ით ნაკლები სკოლის რეაბილიტაცია მოხერხდა. მონაცემების მიხედვით 2015-ში თუ კი 625 სკოლაში დასრულდა სამუშაოები, 2016-ში ეს რიცხვი იყო 216-მდე. ვიცით რომ სკოლების ინფრასტრუქტურა პრიორიტეტულია და ამიტომაც მაინტერესებს რამ გამოიწვია კლება და რამდენად შეესაბამება ეს მონაცემები სრულ სურათს, რამც დახარჯა სამინისტრო წლების განმავლობაში. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ინტერესისთვის, მადლობა იმისთვის, რომ საშუალება მეძლევა ჩვენი მხრიდან დაგანახოთ ეს სურათი. პირველ რიგში გიორგის გამოვეხმაურები ჩვენი ამოცანა არის, რაც შეიძლება მეტი ისეთი ახალგაზრდა გავზარდოთ, რომლის აქტივობაც საბოლოოდ გამოიწვევს ქართულ საფონდო ბირჟაზე მნიშვნელოვან ინტენსიურ მუშაობას და რაც თავარია საქმიანი დილის ინტერესის საგანი გახდება. ამიტომ ჩვენ გაცილებით უფრო მეც ვაკეთებთ, ვიდრე ეს შეიძლება ერთ შეხედვით ჩანდეს. ციფრებს რაც შეეხება, საქმე იმაშია, რომ IDF-მა გამოითხოვა ეს ინფორმაცია გასული წლის ნოემბერში და როდესაც წარდგენილი იქნა ინფორმაცია არ მოხდა წლის ბოლომდე, ესე იგი დასასრულებელი სამუშაოები, ამიტომ ცოტა სხვანაირი გაიზარდა 2017-ში. რა თქმა უნდა 2017-ში მნიშვნელოვნად გაიზარდა. საქმე ასევე იმაშია, რომ წარდგენილი ინფორმაცია ეხებოდა არაფინანსური აქტივების ნაწილს, გარდა ამისა ჩვენ პირდაპირ ვაფინანსებთ სკოლებს და ესეც წარდგენილი არის ამ ინფორმაციაში, თუმცა ცალკე სექციად იქნა წარდგენილი. თავარი მაინც ის არის, რომ მნიშვნელოვნად გაიზარდა 2017 წელს 2016 წელთან მიმართებაში და დაახლოებით 71 მილიონამდე დაიხარჯა სკოლების ინფრასტრუქტურაში. მე მინდა რომ გაჩვენოთ გრაფიკი, სადაც ჩანს, რომ 2017 წელს შეუდარებლად უფრო მეტი არის, ვიდრე ბოლოს წინ არის 2017 წელი. ნოემბრის შემდგომ გაიზარდა დაფინანსების მეჩვენებელი მოდელი წლის ბოლოს იხურება კონტრაქტები და ხდება ანაზღაურება. ამიტომ როცა ფაქტიურ ხარჯებზეა საუბარი, წლის ბოლოს კონტრაქტები დაიხურა, ანაზღაურება მოხდა და შეუდარებლად რამდენი სკოლის რეაბილიტაცია მოისურვა? 684 სკოლის რეაბილიტაცია დაიწყო, ყველა არ მოესწრო, მაგრამ გასათვალისწინებელია, რომ ჩვენ გვაქვს სკოლები, რომლებიც 20 ბავშვია გათვლილი და ჩვენ გვაქვს სკოლები, რომლებიც 1000 ბავშვია გათვლილი. ამათი რეაბილიტაციის დრო ერთნაირი არ არის. გარდა ამისა, 2017 იყო უნიკალური წელი, როდესაც ჩვენ დავიწყეთ 25 ახალი სკოლის მშენებლობა. მართალია აქედან 18 არის შედარებით მცირე, მაგრამ ეს არის სკოლები, სადაც არასდროს მანამდე არაფერი არ გაკეთებულა. ეს არის სკოლები, სადაც ამ ბარაკი იდგა ან ვაგონი. და მთელი საქართველოს მასშტაბით მე მინდა ასევე ერთხელაც მივიყრო თქვენი ყურადღება და მთელი საქართველოს მასშტაბით გითხრათ, რომ ჩვენ სამწუხაროდ არ ჩანს კარგად, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით დავიწყეთ ახალი სკოლების მშენებლობა, რადგან მხოლოდ რეაბილიტაციით ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ საჭირო სკოლების რაოდენობას. რამდენი სკოლის რეაბილიტაცია დასრულდა და რამდენი სკოლა აშენდა გასულ წელს, რომ მიმდინარეა ამაზე დამთავრდა 3 სკოლა და სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ გვჭირდება ბევრი ახალი სკოლა, ჩვენ დავიწყეთ უპრეცედენტო რაოდენობას. ანუ 10 სკოლა არასდროს ერთდროულად არ დაწყებულა ბოლო წლების მანძილზე და ჩვენ დავიწყეთ 25 სკოლა. პრაქტიკულად საქართველოს ყველა რეგიონში ჩვენ გვაქვს ახალი სკოლის მშენებლობა. პრაქტიკულად არა, ყველა რეგიონში გვაქვს ახალი სკოლის მშენებლობა. კი ბატონო, 2018 წელს რამდენია გამოყოფილი სკოლების რეაბილიტაციისთვის და ასევე შედარებით, ოღონდ ძალიან მცირედ ნაკლებია, რადგან
ეს არის წელი, როდესაც ჩვენ ძალიან დიდი რაოდენობით სახსრები გვჭირდება წიგნების შესაძენად. თუ გასულ წელს ჩვენ დავხარჯეთ სადღაც 5 მილიონი, წელს 23 მილიონია გამოყოფილი, ამიტომ ცოტა ნაკლები იქნება სკოლების ინფრასტრუქტურაზე, მაგრამ სასკოლო სახელმძღვანელობისთება მნიშვნელოვანია მოგეხსენებათ, ამიტომ ჩვენ მოგვიწია წელს 23 მილიონი. რამდენი სკოლის რეაბილიტაცია უნდა მოხერხდეს ამ თანხად და რომელ რეგიონებში თუ გაქვთ უკვე ეს ყველაფერი გაწერილი? წელს რაღაც საკითხები იმის გამო რომ დეცენტრალიზაციის პროცესი მიმდინარეობს ზუსტება, თუმცა მინიმუმ 400 სკოლის რეაბილიტაცია მოხდება, გაითვალისწინეთ რომ ბევრი ახალი სკოლის მშენებლობა მიმდინარეობს. რომლის ნაწილი დაიწყო გასულ წელს, როგორც უკვე ახსენეთ 2017-ში. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ რომ სკოლის უმეტესი ნაწილი ერთ წელიწადში არ შენდება. თქვენ გვახსენეთ დეცენტრალიზაცია და მინდა კითხოთ ცვლილებებზე, რომლის მიხედვითაც სკოლების ინფრასტრუქტურაზე ზრუნვა, ასე ვთქვათ, გადადის თვითმმართველ ორგანოებში. როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი და უფრო ნათლად რომ აუხსნათ მაყურებელს, რას ნიშნავს, როგორ მართავენ ადგილობრივი თვითმმართველობები? ევროინტეგრაცია და ჰარმონიზაცია ევრორეგულაციებთან მათ შორის გულისხმობს დეცენტრალიზაციის შემდგომ გაფართოებას. ეს მოიცავს სკოლების მართვაში და განსაკუთრებით ინფრასტრუქტურულ საკითხებში თვითმმართველობების აქტიურ ჩართვას. შესაბამისად, წელს არის საპილოტე წელი, როდესაც მუნიციპალიტეტებს ჩვენ ვიმართეთ თხოვნით, გავაფორმეთ მემორანდუმი და მუნიციპალიტეტები იწყებენ მონაწილეობის მიღებას პრიორიტეტების შერჩევაში. თუ ადრე განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ერთპიროვნულად განსაზღვრავდა, რა თქმა უნდა, იყო კომუნიკაცია, მაგრამ მაინც სამხრივად ხდებოდა საბოლოოდ გადაწყვეტილების მიღება, რომელ რაიონში, რომელი სკოლა უნდა შეკეთდეს ან აშენდეს. ახლა ამ პროცესში ჩართული არიან მუნიციპალიტეტები, ისინი თანაბარ მონაწილეობას იღებენ პრიორიტეტების შერჩევაში. ყველა რეგიონში და ყველა ქალაქში განხორციელდება ეს ცვლილება თუ საპილოტეთ კონკრეტული ქალაქები იქნება შერჩეული? ჩვენ სწორედ ახლა მიდის მუშაობა და ის ქალაქები და მუნიციპალიტეტები, რომლებიც თანახმა არიან მონაწილეობა მიიღონ საპილოტო პროექტში, ჩვენ დიდი სიამოვნებით ჩავთავთ ყველას. ზოგისთვის ეს არ არის ადვილი, ზოგი ძალიან დაინტერესებულია, ამიტომ ეს პროცესი ძალიან მალე დასრულდება და ჩვენ გვექნება საშუალება რომ უკვე წარმოვადგინოთ შედეგები. ამასთან მინდა აჭარას გავუსვა ხაზი, თქვენ ძანეთ რომ აჭარაში ძალიან მცირეა დაფინანსება. სინამდვილეში აჭარაში დაფინანსება, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, არის სპეცპროექტების, მაგალითად ეს იყო სამედიცინო ოთახი. აჭარა თვითონ აფინანსებს ძალიან მნიშვნელოვანწილად საკუთარ სკოლებს. ეს არის საბიუჯეტო მოწყობის სპეციფიკა და აქედან გამომდინარე ციფრები, რომელზეც საუბარია კვლევაში არის მინუს აჭარის საკუთარი დაფინანსება, რომელიც საკმაოდ დიდია. აჭარა დაახლოებით 2017-ში 8 მილიონით დააფინანსა, 2016-ში დაახლოებით 7 მილიონით. კი ბატონო. კარგით, ისევ თვითმმართველობის პროცესს რო შევეხოთ, სამინისტროს მხრიდან ვინ გააკონტროლებს ამას, როგორ მოხდება თანამშრომლობა სამინისტროს თვითმმართველ ორგანოებსა და სკოლებს შორის? რადგან ეს არის ჩართულობის პროცესი და აჯერჯერობით არ არის გადაცემა, აქ ორმხრივია მუშაობა, ანუ განათლების სამინისტრო 100% არის ჩართული, მათ შორის როცა ხდება შეფასება პრიორიტეტების დადგენა, განათლების სამინისტროს შესაბამისი ორგანოები აფასებენ ხარჯთაღრიცხვას უყურებენ სკოლის ფაქტიურ მდგომარეობას. ეს არის პირველი ნაბიჯი, რათა მუნიციპალიტეტებმა ისწავლონ, როგორ უნდა ჩაერთონ ამ პროცესში, ასე გადაცემა ამ თემის ისე რომ რაღაც პერიოდში არ მოხდეს ამის შეჯერება, იქნებოდა არარელევანტური. ანუ ამ წლიდან უკვე ასეთი ფორმით თანამშრომლობთ. ამ წლიდან ეს არის შეჯერების ეტაპი. მოხდება. მოგეუბნებით, მიმდინარეობს შეთანხმება, მე ვფიქრობ, რომ უმეტესი რაიონები წელს უკვე მზად იქნებიან, მუნიციპალიტეტები მზად იქნებიან ამის განსახორციელებლად. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ წეგან სახელმძღვანელოების თემაც და ის თანხები რაც წელს არის გამოყოფილი. ვიცით, რომ პირველიდან მე-6 კლასამდე ისწავლება და ამ ეტაპზე მე მგონი ისევ განხილვები მიმდინარეობს, რა ეტაპზეა ეს პროცესი? ჩვენ ვართ დასკვნით და ძალიან კარგ ეტაპზე, გუშინ წინ დამთავრდა საჯარო განხილვა, რომელმაც მოიტანა ძალიან საინტერესო შედეგები. პრაქტიკულად ახლა მიმდინარეობს საბოლოო შეჯამების ეტაპი და ჩვენ როგორც შევპირდით მოსახლეობას და საზოგადოებას 15 სექტემბერს მოსწავლეებს დავახვედრებთ სახელმძღვანელოებს. რა ფორმით იქნება? ეს იქნება მხოლოდ ერთი სახელმძღვანელო, ერთის ფორმის და ყველა სკოლა ამას მიიღებს თუ იქნება რამდენიმე ალტერნატიული ვერსია? ძალიან ხშირად გვაქვს ჩვენ საუბარი, აირჩევა ყველაზე საუკეთესო სამი სახელმძღვანელო და ამ სამი სახელმძღვანელოდან უკვე სკოლები შეძლებენ თვითონ მიიღონ გადაწყვეტილება, რომელი სახელმძღვანელო ჭირდება. პროცესი ესწრება სექტემბრამდე, ისე რომ პირველიდან მე-6 კლასამდე იქნება რამდენიმე ვერსია. ჩვენ აუცილებლად გვექნება ახალი, ძალიან მაღალი ხარისხის და ისაც საზოგადოებას ასევე აინტერესებს სუბუქი წიგნები. კი ბატონო, ამაზეც მინდა და მეკითხა, როგორც ვიცით, გეგმავთ რაღაცა გაყოფას წიგნების სექციებად. ის სახელმძღვანელოები, სადაც დაახლოებით 80-100 გვერდზე მეტია, გაიყოფა ეს
კარგია როგორც მოსწავლისთვის ტარების შემსუბუქების კუთხით, ასევე ამ სახელმძღვანელოების ამორტიზაციის, ანუ სახელმძღვანელო რომელიც იყოფა, მარტო ის სექცია გამოიყენება, რომელიც იმ წუთასაა საჭირო, ამიტომ მათი ამორთზება და დაძველებაც უფრო ნელა ხდება. კი ბატონო, და ასევე მეორე ეტაპი როდის დაიწყება? მომდევნო ეტაპზე როგორც ვიცი, მე-7 მე-9 კლასს ეხება, ამ ეს როდის რომელი წლიდან მოესწრება? როგორც ვიცი, 2019-20 წლებში უკვე უნდა იყოს შეცვლილი. ალბათ იცით, რომ მინისტრის ინიციატივით ხორციელდება მუშაობა ფართომასშტაბიან რეფორმაზე. ჩვენ გვაქვს სურვილი, ის რაც დღეს ძალიან ბევრი სურვილია, ასევე რომ შევქმნათ განათლებაში რაღაც გარღვევის სტრატეგია და ამ სტრატეგიის ფარგლებში ახლა მიმდინარეობს მუშაობა. ჩვენი ამოცანა არის, რომ მომდევნო წელს უკვე მოხდეს ამ სახელმძღვანელოების გრიფირება, თუმცა თუ ეს სტრატეგია დაინერგა, იქ არის ძალიან ბევრი საინტერესო მიგნება, შეიძლება თვისობრივად შეიცვალოს სიტუაცია. რა კუთხით? შეიძლება ჩვენ საერთაშორისო პრაქტიკა გამოვიყენოთ და ცოტა განსხვავებული მოდელებით დავამზადოთ ეს სიგნები. ანუ საერთოდ შეიძლება შეიცვალოს ამ შინაარსი და ძალიან საინტერესო პროცესი მიდის განათლების სამინისტროში ამ მიმართულებით. შეგვიძლია რაიმე ახალი დეტალი ვთქვათ, რომ რა შეიძლება იყოს, რა სიახლე შეიძლება. ეს არის საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის გამოყენება, ახლა დღეს გამიჭირდება დეტალებზე საუბარი, თუმცა არის მოწინავე ქვეყნები, იგივე ფინეთი, სადაც დრამატულად არის განსხვავებული სწავლების მოდელები დღევანდელი ქართულისაგან და ჩვენ გვინდა რომ ყველაზე საუკეთესო პრაქტიკა გავიზიაროთ. კარგით, იმედს ვიტოვებთ, რომ სიახლეები და კონკრეტული დეტალები როცა გეცოდინებათ, ისევ ამ სტუდიაში შევაჯერებთ თქვენთან ერთად და სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად. დიდი მადლობა. თეიმურაზ მურღულია პასუხობდა საქმიანი დილის შეკითხვებს. ერთი კითხვა მინდა მაინც ვისარგებლო ბატონ თეიმურის ჩვენთან ყოფნით და სტატუსი რა აქვს ქუთაისის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს ბატონ თეიმურ მნიშვნელოვანია რჩება თუ არა, ითავსებ თუ არა რექტორობას და რა ეტაპზე არის მშენებლობა კამპუსების. ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის რექტორის მოვალეობას ვასრულებ და მის ექსპლუატაციაში გაშვებამდე ასევე შევასრულებ. დღეს მიმდინარეობს აკადემიურ ნაწილზე ძალიან ინტენსიური მუშაობა, რიგი ნებართვების კუთხით იყო საჭირო რაღაც სამუშაოების განხორციელება და ეს ნებართვებიც აღებულია. სადღაც აპრილში დაიწყება ინტენსიური სამუშაოები ადგილზე, თუმცა სამუშაოების კუთხით გაცილებით მნიშვნელოვანი ისაც აკადემიურ სფეროში მიმდინარეობს. ჩვენ მიუხენის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან ერთად პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობთ პროგრამებზე. დღეს უკვე ცნობილია, რომ გვექნება მენეჯმენტის ფაკულტეტი, გვექნება მათემატიკისა და კომპიუტერული მეცნიერებების ფაკულტეტი, გვექნება, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, განათლების მიმართულება, რომელიც გარდა იმისა, რომ სტუდენტებს მოამზადებს, ასევე იმუშავებს პედაგოგების გადამზადებაზე. ვადებში ბატონ თემურ, იგივე თქვენი კონტაქტებიდან გამომდინარე, მიუხედავად უმაღლეს სასწავლებელთან, ეს ყველაფერი როდის შეიძლება, რომ უკვე შევიდეს ძალაში, გულისხმობ, აპრილში დაწყებული სამუშაოები წაიღებს 2 წელიწადზე 1-3, აი, როდის იქნება მზად პრინციპული ამოცანაა სწავლა დავიწყოთ 2019 წელს. ჯერჯერობით ამ ამოცანის კონტექსტში ჯერჯერობით ამ კონტექსტში გვაქვს დრო და რეზერვი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ყველაფერს შევძლებთ. მადლობა. მადლობა თემურ მურღულიას, უერთდები მის სურვილებში, იგივე საფონდო და ყველანაირ სხვა წიაღისლებთან დაკავშირებით, რაც აუცილებლად უნდა გქონდეს, როგორც ახალგაზრდების, ასევე ჩვენი ძველგაზრდების მიმართულებითაც იმედია, რომ კაპიტალის ბაზრის რეფორმა და ყველა სხვა რეფორმები უფრო აგრესიულად და თამამად წარიმართება, რაც მგონია, რომ საკმაოდ შენელებულია, მათ შორის საპენსიო მიმართულებაც. მას კი მადლობა სტუმრობისთვის და მუდმივად საინტერესო საუბრისთვის და გაახლებისთვის სხვადასხვა ინფორმაციების. ჩვენ ახლა კიდევ ვინოცვლებთ ჩვენს რეპორტერთან. ჩვენ რომ რიცხვები გვყვარს და Forbes კიდევ უფრო მეტად უყვარს, ამაში დიდი ხანია ჩვენი მაყურებელი დაარწმუნდა. სწორედ Forbes-ის ქართულმა გამომცემლობამ 2018 წლის პირველი კვარტალის ყველაზე პოპულარული სტატიების რეიტინგი გამოქვეყნა. საინტერესო ამჯერად ყველაზე მეტად საზოგადოების ყურადღება, რომელმა მათგანმა მიიპყრო. როგორც გითხარით, ანუკა ჯოხაძე დაინტერესდა კიდევ ერთხელ ამ თემით და ის გაგვაცნობს ყველაზე პოპულარულ სტატიებს ანუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, მივესალმები მაყურებელს. Forbes-ი არც ამჯერად გვაკლებს საინტერესო პერსონებს და მათ ისტორიებს, რომელთა ნახვებიც დღითი დღე იზრდება. 2017 წლის ბოლოს ანტელიაში გამართულ წითელი ჯვრისა და წითელი ნახევარმთვარის საზოგადოებათა საერთაშორისო ფედერაციის გენერალურ ასამბლეაზე მმართველ საბჭოში საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება აირჩიეს. რეიტინგის მიხედვით მეათე ადგილზე 3000-ზე მეტი ნახვითა და ვებზე 500-ზე მეტი გაზიარებით საქართველოს წითელი ჯვრის პრეზიდენტის ნათია ლოლაძის ინტერვიუ მოხდა. მე-9 ადგილს კი კომპანია დიოს შესახებ დაწერილი სტატია იკავებს, სადაც თამაზ დაუშვილი თავისი კომპანიის წარმატების ისტორიას ყვება. სახელწოდებით ხარისხის ისტორია სტატია 3000-ზე მეტი ნახვა და 500-ზე მეტი გაზიარება მოაგროვა.
ბიჯო ჯგუფის შემოსავლები, ანუკა 2017 წელს არის გაზრდილი თითქმის 24%-ით და საუბარია რომ მილიარდი ლარი შეადგინა. ჯგუფმა გასული წელი 463 მილიონიანი მოგებით დაასრულა, მოგება ერთ აქციაზე 11.5%-ით გაიზარდა და ჯამში თითქმის 12 ლარი შეადგინა, უფრო ზუსტად კი 11 ლარი და 61 თეთრი. მე მგონი ეს ამბავი ჩვენ მკითხველს ასევე არ გამორჩენია იმ რეიტინგებში, ვისარგებლებ Forbes-ში გარკვეული სტატუსით და ჩაგერთვები. დიახ, გიორგი, სწორედ ამ მონაცემებით იწყება ნინო კვინტრაძის სტატიაც, რომელმაც მთლიანობაში 3000-ზე მეტი ადამიანის ყურადღება მიიპყრო, რასაც ვებზე 1100 გაზიარება ემატება. საინვესტიციო ჯგუფი BJO მიმდინარე წელს ფუნქციონირებას ორი დამოუკიდებელი კომპანიის სახით განაგრძობს, ერთი კომპანია საბანკო, ხოლო მეორე საინვესტიციო ბიზნესის მიმართულებით იმუშავებს. შვიდეულში ასევე საქართველოს წლის ყველაზე მსხვილი სადაზღვევო კომპანიების შესახებ სტატიაც. წლიურად სადაზღვევო კომპანიების მოგება 1.5 მილიონი ლარით გაიზარდა, მოზიდული სადაზღვევო პრემიით GPI ლიდერობს 102.7 მილიონი ლარით, მას მოსდევს ალდაკი 90 მილიონი ლარით და იმედიელი 51.7 მილიონი ლარით. ანუ კანონდაც მახსოვს ამ რეიტინგში ხდებოდა Forbes Women-ის მარტის გამოცემაში დაბეჭდილი სტატიაც, რომელზეა საუბარი, კიდევ ერთხელ რომ შეგვახსენო და რა რაოდენობის ნახვები დააგროვა. დიახანა, სწორად გახსოვს შენ 4000-ზე მეტი ადამიანის ინტერესი Project Art Beat-ის დანადამბუძნების ისტორია მიიპყრო ნინი ლონგურაშვილი გვყვება თუ როგორ იქცა ონლაინ გალერეა წარმატებულ ბიზნესად 2017 წელს კი საქართველოდან ექსპორტმა 2.728.000 ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც 2016 წლის მაჩვენებელზე 29.1%-ით მეტია. ამ ინფორმაციამ კი ნამდვილად დაიმსახურა მოწინავე პოზიცია. სტატია მეხუთე ადგილი 4000-ზე მეტი ნახვითა და 1400-ზე მეტი გაზიარებით დაიკავა. დაახლოებით იგივე რაოდენობის ადამიანი დაინტერესდა ყოფილი პრემიერ-მინისტრის ნიკა გილაურის ინგლისურენოვანი ინტერვიუთი, რომელიც ელენე კვანჭილაშვილმა მოამზადა, ხოლო მესამე და მეოთხე ადგილები უკვე უცხოეთის თემებს დაეთმო. არც Forbes-ი აკლებს უცხოეთის ამბებს ყურადღებას და არც მკითხველები აკლებენ ამ თემებს ინტერესს. აღმოჩნდა, რომ ბოლო თვეებში სწორედ უცხოეთის ამბებია ძალიან პოპულარული, რომელმაც სტატიებმა დააგროვა ამ შემთხვევაში ყველაზე მეტი ნახვა და რა მიმართულებები იყო ისინი. დიახანა, 7000-ზე მეტი ნახვა და 2200 გაზიარება 2018 წლის ოსკარის გამარჯვებულების სიამ დააგროვა. ხოლო ასევე განსაკუთრებული ინტერესი Forbes-ის ყოველწლიურმა მილიარდელთა რეიტინგმა დაიმსახურა, რომელზეც უფრო ცლად ყურადღებას უახლოებს დღეებშიც გავამახვილებთ და ბოლოს ყველაზე მეტი 25000-ზე მეტი ნახვითა და 3000 გაზიარებით აუდიტორული კომპანია Nexia TA-ის შესახებ დაწერილი სტატია 2018 წლის პირველი სამი თვის ლიდერი აღმოჩნდა. შესაძლოა მრავალი კითხველი რაღაც კუთხით არც ეთანხმება ამ მოსაზრებებს, თუმცა ყოველთვის გავიმეორებ იმ ფაქტს, რომ უფრო მეტი საინტერესო პოზიციისა და ინფორმაციისთვის Forbes-ი ხშირად უნდა იკითხოთ. ამ ჩვენს დარწმუნებული ბევრი გაიზიარებს და მათ შორის საქმიანი დილის მაყურებლები და BMG-ის გუნდის წევრები ხომ თავისთავად. მადლობა ანუკა შენ ამ მიმოხილვისათვის. ხალხი არ ნიშნის დღეს ანუკა ჯოხაძის გუშინდელი სიუჟეტი, რომელიც ქალების ნარატივში გავიდა, მარი ბურდულთან დაკავშირებით, რომელიც გამორჩეულად კარგი ნამუშევარი იყო. ძალიან მიხარია, რომ ანუკა ჯოხაძე არის ის კარგი მაგალითი თუ როგორ იზრდება BMG-ში, სრულად ახალი და განსხვავებული თაობა. მადლობა მას Forbes-ის სტატიების რეიტინგის წარმოდგენისთვის, წარმატებები ყველას, ვინც ასე ვთქვათ იშრომა და ესეთი შედეგი დადო ამ რეიტინგიდან გამომდინარე. ჩვენ მალე გვქონდა შესაძლებლობა, რომ Forbes-ის აპრილის ნომრის სხვადასხვა მასალაც გავუზიაროთ საქმიანი დილის მაყურებელს, უკვე ინგლისურენოვანი უკვე გარანტირებულად შეგვეძლება ხალრო იყოს, მაგრამ მე ჩვენ მაქვს რომ ამას ხვალ მიყვება ქართულენოვანიც. და ვინც ვერ ითმეს, დარწმუნებული ვარ, რომ დახლებზე არაჩვეულებრივ გზას იპოვიან ამ ყველაფრის გასაცნობად, წინ სწრაფად ვიდრე საქმიანი დილა მათ შემოგთავაზებთ. ეხლა კი მე სულ რამდენიმე წუთი დანასთან ერთად პაუზა უნდა გავაკეთოთ რეკლამასთან დაკავშირებით. მომიმზადოთ ძალიან მნიშვნელოვანი თემისთვის, ჩვენთვის გამორჩეული თემა არასდროს დამემალავს. სუბიექტურად განსაკუთრებული, არ ვიცი კიდე რა როგორი აღმატება და განსაზღვრება გამოვიყენო ამ თემასთან მიმართებაში, იმ ახალ საწარმოსთან მიმართებაში, რომელიც 10 მაისს თბილისში გაიხსნება. სულ მალე სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო რესპონდენტთან, ასე რომ დაგვეავდეთ რამდენიმე წუთში საქმიანი დილა აგრძელებს მაუწყებლობას და ვიპირობთ.
10 მაისს თბილისში ახალი საწარმო გაიხსნება, რომელიც ისრაელში ქალაქ ჰაიფაში მდებარე Elbit Systems-ის ქარხნის ანალოგი იქნება და შეძლებს გამოუშვეს პროდუქცია Elbit Systems Cyclone-ის ბრენდის ქვეშ. სრული საინვესტიციო მოცულობა 93 მილიონი ამერიკული დოლარია. წინასწარ რაც ვიცით, ამ პროექტმა 300 ადგილობრივი მუშახელი უნდა დაასაქმოს, რომლებიც გადამზადებიან ავიაციის წარმოების ბაზარზე წამყვანი სპეციალისტების მიერ. პროდუქციის 100% კი ექსპორტზე იქნება ორიენტირებული. გარდა იმისა, რომ სრული წარმადობის შემდეგ საწარმოს წლიური გაყიდვები 60 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბებს, ამასაც ვკითხავ აუცილებლად ჩვენ სტუმარს, ასეთი კომპანიის არსებობა, არ ვიცი, როგორ უნდა აუხსნა, რომ სიტყვა არ ყოფნის, თავისთავად კარგია, რაც მე მაქვს სუფლიორზე, მე არ ყოფნის პირობ, ეს არის ძალიან კარგი. ამ დროისთვის ქარხნის მშენებლობა უკვე დასკვნით ეტაპზეა, მშენებლობის დასრულების შემდეგ ვიდრე წლის ბოლომდე დაგეგმილია სერტიფიცირების უკლებლივ ყველა პროცედურის გავლა, რის შემდეგაც უკვე ქარხანა პროდუქციის გაყიდვას დაიწყებს. უფრო დეტალურად გეგმების შესახებ მიხეილ ბეგიაშვილი, ATC-ის ფინანსური დირექტორი გაგვაცნობს. გამარჯობათ, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. დიდი მადლობა. ჩვენ მხოლოდ დავით საგანელიძისგან, პროექტის სხვა მესვეურებისგან ვიცით Elbit Systems-ის შესახებ, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული კომპანია არის ისრაელში. რა შეგვიძლია მეტი ვთქვათ ამ კომპანიის შესახებ, ბატონო მიხეილ? რატო არის ის მნიშვნელოვანი და მათ შორის მსოფლიო ბაზარზე როგორ პოზიციონირებს? Elbit არ არის მხოლოდ ებრაული კომპანია, ის გლობალური კომპანია არის, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში 20-მდე ქვეყანაში აქვს სხვადასხვა ტიპის წარმოებები, მათ შორის ავიაციო, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის. ყოველწლიური გაყიდვები დაახლოებით 4 მილიარდ დოლარამდე არის, რაც საკმაოდ დიდი მოცულობა არის. შესაბამისად, ამ ხელა კომპანიამ რომ გადაწყვიტა საქართველოში ასეთი ტიპის პროექტის განხორციელება, საკმაოდ დიდი წარმატება არის საქართველოსთვის და საპარტნიორო ფონდისთვის. და რა ეტაპზეა უკაცრავად რა ეტაპზეა Elbit-ის პირველი შვილობილი საქართველოში? რა ეტაპზე ვიმყოფებით სტატუსი ამ კომპანიის პროექტის ამ ეტაპზე? 2015-ში დაფუძნდა ჩვენი ერთობლივი სააქციო საზოგადოება. 2017 წლის იანვარში გაფორმდა უკვე მშენებლობის კონტრაქტი და წელიწადსა და 3 თვეში ფაქტურად მშენებლობა დასრულდა. ამჟამად დანადგარების უმეტესი ნაწილი ჩამოტანილია და მონტაჟდება. მაისში 10 მაისს გეგმავთ საწარმოს ოფიციალურ გახსნას. ამის შემდეგ იწყება სერტიფიცირების პროცესი, რომელიც თითქმის წლის ბოლომდე გასტანს. სერტიფიცირება რამოდენიმე ტიპის არის, როგორც ISO, ასევე უშუალოდ მწარმოებლებმა უნდა განახორციელონ FAI სერტიფიცირება და ასევე თვითმფრინავის მწარმოებელთა ასოციაცია საერთაშორისო NATCAP-ი, რომელმაც უნდა განახორციელოს წარმოება. მხოლოდ 2019 წლის იანვრიდან შევძლებთ წარმოებული კომპოზიტური ნაწილების მიწოდებას უმსხვილესი მწარმოებლებისთვის. ანუ 2019 წლის დასაწყისში კომპანია შეძლებს უკვე საკუთარი პროდუქციის გაყიდვას. კი ბატონო. გასაგებია. ჩვენ რეკლამის დროს ნაწილობრივ მოვასწარეთ საუბარი და პრინციპში შესავალშიც დავაანონსე, რომ მას შემდეგ რაც სრულად დაიტვირთება ქარხანა და წარმატება იქნება სრული დატვირთვით, 60 მილიონს უნდა გადააჭარბოს შემოსავალმა. პირველ წლებში რას ელოდებით, გეგმა რის მიხედვით უნდა განვითარდეს და თუ არსებობს ამ დროისათვის პროგნოზი 2019 წლის მათ შორის, ვინ შეიძლება გახდნენ პარტნიორები, ვინ შეიძლება იყოს მომხმარებელი? ესე იგი, უშუალო კონტრაქტის გაფორმება მსხვილ მწარმოებლებთან, როგორც არის Boeing, Airbus-ი, ფაქტურად პირველ ეტაპზე შეუძლებელი არის. შესაბამისად, ჩვენი პირველი შემკვეთი უშუალოდ იქნება ებრაული კომპანია Elbit Cyclone, რომელსაც ეს კონტრაქტები უკვე გააჩნია. 2019 წელს ჩვენი გაყიდვები იქნება 7 მილიონი დოლარი, შემდეგ ეტაპობრივად გაიზრდება მომდევნო 3 წლის განმავლობაში და როგორც აღნიშნეთ 60 მილიონ დოლარს გადააჭარბებს. მაგრამ ეს ყველაფერი საწყის ეტაპზე მოხდება Elbit-ზე გავლით, ხო? ამიშა იგეგმება თუ არა იმ სტრუქტურიდან გამომდინარე კომპანიის შემდგომ უკვე გარკვეული პერიოდის შემდგომ პირდაპირ კონტრაქტები უმსხვილეს კომპანიის ეს მოდელი შენარჩუნდება, რაც პრინციპში არანაირი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ მაინც შედეგი დგება. კომპანიას გააჩნია ეს ასეთი ალტერნატივა და აუცილებლად გამოიყენებს შესაძლებლობის შემთხვევაში. ხო, ცხადია, ინტერესი უნდა იყოს და ფასი. ანუ არის ისეთი ბაზრები, რომელიც საქართველოს ვთქვათ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებიდან გამომდინარე აქვს, რომელიც ვთქვათ ისრაელს არ აქვს მაგალითად.
გიორგი მახსენებდა პრინციპში თემის ინტერესიდან გამომდინარე ფეხდაფეხ დაუყვებოდით ყველა იმ მოლაპარაკებას, რომელიც საქართველოსა თუ ისრაელში იმართებოდა, ზოგჯერ პირდაპირ და ზოგჯერ დისტანციურად იმ მასშტაბებით ყოველ შემთხვევაში, რასაც ფონდი ან თქო სამინისტრო აუცილებლად ან თუნდაც კომპანიის მხრიდან ვრცელდებოდა. ის ეტაპები, რომელიც გავიარეთ, მე რეკლამის დროსაც კიდევ ერთხელ გამოვიფრო კითხეთ, ანუ რითი იყო საინტერესო საქართველოს რა პირობები შესთავაზა იგივე საპარტნიორო ფონდმა პროექტის წარდგენისას, დღეს რა პირობებშია ეს კომპანია საქართველოში, როდესაც ქარხნის წარმოებას იწყებს. როგორც ვახსენეთ, ებრაულ კომპანიას ჰქონდა შესაძლებლობა, რომ აერჩია რამოდენიმე ქვეყანა ახალი წარმოების დაწყებისთვის, მათ შორის ისრაელშიც განიხილებოდა, თუმცა გამომდინარე სხვადასხვა მიზეზებიდან ეს არის ფინანსური შეთავაზება საპარტნიორო ფონდის, ასევე მუშახელის ფინანსებით იქნება წარმოადგენილი. მუშახელის მაღალი კვალიფიკაცია, რომელსაც არ მოელოდნენ სიმართლე ვთქვათ ებრაელები და საკმაოდ წარმატებული ტრენინგები გაიარეს ჩვენმა თანამშრომლებმა, დაახლოებით 50 თანამშრომლებმა გაიარა და ამჟამადაც აგრძელებენ ტრენინგებს და ასევე ქვეყანაში არსებული საინვესტიციო გარემო და მარტივი ბიზნესის წარმოების ბიუროკრატიული შეზღუდვების არარსებობა. აი ეს არის ძირითადი მიზეზები, რატომაც გადაწყვიტა ებრაულმა მხარემ საქართველოში ძალიან მარტივად რო შევადაროთ ისრაელში ანალოგიური ქარხნის აშენება, იგივე თუნდაც ისეთ გლობალს როგორც ელბიტია, გაცილებით ძვირი დაუждდებოდა და ეს ახლა თვა ვინ და მათ კარგად იციან. რა თქმა უნდა. გაცილებით ძვირი დაუждდებოდა. ესეც უპირატესობა იყო ჩვენი, რომელიც სწორად გამოვიყენეთ. თქვენ ახსენეთ ტექნოლოგია, უბრალოდ დანადგარები, რომელიც ამ დროის რომლის განლაგებაც ამ დროისთვის ხდება. საიდან ხდება მომარაგება ამ დანადგარების? ძირითადი დანადგარები არის ამერიკის შეერთებულ შტატებში ნაწარმოები, იტალიაში, ისრაელში, თურქეთში, ანუ ძირითადი მაინც არის ამერიკული და იტალიური წარმოების დანადგარები. საწყის ეტაპზე ყველა ახალი აღჭურვა მოხდება თუ რაღაც პერიოდის შემდეგ ველოდებით, რომ იგივე წარმოდობაში მრავალფეროვნება გაჩნდება და სხვა მიმართულებების ათვისება იქნება. ანუ წარმოდობა საკმაოდ დიდი აქვს ჩვენ კომპანიას და ექნება, თუმცა მომავალში გაფართოების, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ფაზები არსებობს. ჩვენ გვაქვს სცენარები, როგორ შეიძლება კომპანია განვითარდეს და გაფართოვდეს და დაემატოს ახალი მიმართულებები. ბატონო მიხეილ, დასტურად იმისა, რომ ებრაელები აღრთოვადნენ ქართული ტექნიკური სტაფით შესრულებული სამუშაოები. ნიშნავს თუ არა ეს, რომ მომავალ საწარმოში ძირითადად ქართველი, ასე ვთქვათ, მუშახელის და გუნდი იქნება დასაქმებული. ესეც არის, მხოლოდ 1-2 თანამშრომელი არის, ისიც მენეჯმენტში ებრაული, დანარჩენი სტაფი მთლიანად დაკომპლექტებული არის საქართველოს მოქალაქეებით. სრული წარმადობის, ასე ვთქვათ, ამუშავების შემთხვევაში რა რაოდენობას აღწევს თქვენი კომპანიის მხრიდან დასაქმებულების? ამჟამად უკვე 60 გადააჭარბა ჩვენმა თანამშრომელთა რაოდენობამ, წლის ბოლომდე 80-მდე ავალთ, მომავალ წელს 150 და შემდეგ 300 თანამშრომელზე ავალთ 2005 წლისთვის. ლოჯისტიკური საკითხებიც მინდა ვეკითხო, თუ არის ყოველ შემთხვევაში შესაძლებლობა, რომ ესეც გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს, რა გზით მოხდება ნაწარმოები პროდუქტის შემდეგ გატანა ქვეყნიდან? რომელ მიმართულებას აერჩევთ საზღვაო სარკინიგზო? ძირითადად ეს იქნება საზღვაო ტრანსპორტი და საავიაციოც. ანუ გააჩნია მოცულობას ნაწილების, რომელიც იქნება ნაწარმოები. თუ არის მცირე მოცულობის ნაწილი, შესაძლებელია მათ ტრანსპორტირება თვითნავიდაც. მე წარმატება მინდა გისურვოთ და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ ეს კონტრაქტები, რომელიც უკვე ელბიტის საშუალებებით გაფორმებულია მსოფლიოს რამდენიმე გლობალურ კომპანიასთან, ძალიან სერიოზულად წარდგება. წარმატებები ამ ახალ საწარმოს 10 მაისს აუცილებლად ვიქნებით გახსნაზე. წარმატებებს გისურვებთ. მიხეილ ბეგიაშვილი, ATC-ის ფინანსური დირექტორი. ჩვენ მოკლე რეკლამაზე გავალთ და სანამ რეკლამაზე გავალთ, მსოფლიო ტექნოლოგიების ნაწილს უნდა გადავხედოთ. ბიზნეს სიახლეებში ვახსენეთ, მაგრამ ეხლა უფრო ცოტა ვრცლად ნავთობის ყველაზე დიდ საბადოზე და რა თქმა უნდა დონალდ ტრამპის ტვიტებზე ვისაუბრებთ. ლევან აღიაშვილის მომზადებული რეპორტაჟი ვნახოთ. რამდენიმე დღის წინ დონალდ ტრამპმა საკუთარ ტვიტერზე კომპანია ამაზონი გააკრიტიკა და განაცხადა, რომ ჯეფ ბეზოსი არასაკმარის თანხას იხდის გადაზიდვებში და ამერიკის შეერთებული შტატების პოსტ ოფისი თითო გადაზიდვიდან $9.5 კარგავს. გარდა ამისა, მან ვაშინგტონ პოსტი ამაზონის ლობირებაში დაადანაშაულა. შეგახსენებთ, რომ გამოცემა სწორედ ამაზონის შვილობილი კომპანიაა. გარდა ამისა, CNN-მა გამოაქვეყნა ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ამაზონიდან დონალდ ტრამპის შტაბმა $150,000-ზე მეტი პროდუქცია გამოიწერა საპრეზიდენტო
კამპანიის დროს. ბაჰრეინმა, რომელიც ნავთობის ერთ-ერთი მცირე მწარმოებელია, ახალი 1932 წლის შემდეგ ყველაზე დიდი ნავთობის საბადო აღმოაჩინა. ოფიციალური სააგენტოს ცნობით დეტალური ინფორმაცია თუ ზუსტად რა ზომისაა ახალი საბადო და რამდენი ბარელი ნავთობია მასში განთავსებული 4 შაბათს გახდება ცნობილი. შეგახსენებთ, რომ ამჟამად ბაჰრეინი დაახლოებით 3,5 მილიარდი დოლარის ნავთობის ექსპორტს ახორციელებს 1 წლის განმავლობაში. ავტომობილების მწარმოებელი კომპანია Infiniti აპირებს ელექტრო თვითმართვად ავტომობილებში აქტიური კონკურენცია გაუწიოს BMW-სა და Audi-ს. რის შედეგადაც მან ახალი Infiniti Q გამოუშვა, რომლის ინტერიერის დიზაინიც მინიმალისტური იდეებითაა გაჯერებული და სრულიად ახალ კონცეფტს თავაზობს მომხმარებელს. კომპანია ინოვაციებს ოპტიმისტურად უყურებს და ამბობს, რომ 2025 წლისთვის გაყიდვების ნახევარი სწორედ ელექტრომობილები იქნება. ჩინეთის მიერ დაწესებული ახალი ტარიფები ამერიკის წინააღმდეგ ძალაში შევიდა. პეკინის პასუხი დონალდ ტრამპის მიერ დაწესებულმა გადასახადებმა გამოიწვია ალუმინსა და ფოლადზე. ჩინეთმა 128 ამერიკულ პროდუქტს დაუწესა 25%-იანი ტარიფი, რაც ჯამში ამერიკის შეერთებულ შტატებს 3 მილიარდი დოლარი დაუჯდება. შეგახსენებთ, რომ წინადადება პირველად 10 დღის წინ გაჟღერდა. კრიპტოვალუტები მყარ პოზიციებს ვეღარ ინარჩუნებენ, რადგან მათი ჯამური კაპიტალიზაცია 264 მილიარდ დოლარამდეა შემცირებული. ბიტკოინის ფასი რამდენიმე დღის განმავლობაში $7,000-ზე ნაკლები იყო. ახლა მისი შეძენა სწორედ ამ ფასად შეგიძლიათ. ეთერიუმი $392 იღებს. რიპლის ფასი კი 49 ცენტია. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. პოლიტიკის ფრანგული ჩაით, კარგი თანაწამყვანი, ძალიან საინტერესო სტუმრით და კიდევ უფრო საინტერესო თემით. პირველად საქართველოში შეფსარეულების მსოფლიოს ჩემპიონატ ბოქუს დორის ლოკალური ფესტივალის ჩატარების შანსი ჩნდება, სადაც გამარჯვებული 5 ქართველი შეფი მსოფლიოს უდიდეს გასტრონომიულ კონკურსზე ნაციონალური სამზარეულოს წარდგენა შეძლებს. 8 თვიანი მოლაპარაკების შემდეგ კი შერჩეული საქართველოში შიდა შესარჩევი ღონისძიების ორგანიზატორი გასტრონავტის მმართველი პარტნიორი სტუმრობს დღეს მაიასი და მოინძეს. მაიკო დილამშვიდობის ილიაუნის ბიზნეს სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი, როგორც გითხარით, ლევან ქოქიაშვილის გასტრონავტის მმართველ პარტნიორს მასპინძლობს და სწორედ მათ უთმო პეტერს. დილამშვიდობის მივესალმებ მაყურებელს. დღეს განსაკუთრებული თემა არის გასტრონომიული, ასე ვთქვათ, ტურიზმის მიმართულებით უფრო ვიტყოდი. რა თქმა უნდა, ეს უპრეცედენტო შესაძლებლობა საქართველოსთვის, რომ თავისი გასტრონომია, კულინარია საზღვრებს გარეთ გაიტანოს და ამ საერთაშორისო კონკურსის სახით, ასე ვთქვათ, წარვდგეთ
გლობალურად, თუმცა ამ პროცესამდე გარკვეული ნაბიჯები არის გადასადგმელი და სწორედ დღევანდელ დღეს ლევან ქოქიაშვილი მოგყვება უფრო მეტ დეტალებს კომპანია გასტრონავტიდან. მოგესალმები ლევან, დიდი მადლობა სტუმრობა, როგორ სტუმრა ეთერში. დიდი მადლობა სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ. ესე მათამავე თქვენი ეთერით, რაც ჩვენნაირი პატარა სააგენტოსთვის მნიშვნელოვანია და დიდი მადლობა ამისთვის მთლიანად თქვენ გუნდს. რაც შეეხება თვითონ ბოკუს დორის ამბავს, ჩვენ მართლაც 8 თვიანი მოლაპარაკება გქონდა. რამდენიმე კრიტერიუმი გავიარეთ ფრანგულ უმსხვილეს ორგანიზაციასთან, მათ ჰქონდათ რაღაცა კრიტერიუმები დასაკმაყოფილებელი და ყველაფერი ჩვენ შევასრულეთ. ბოლო ეტაპი დარჩა ის, რომ მიგვიწვიეს ოფიციალურ დამკვირვებლებად, სადაც უნდა უბრალოდ დავაკვირდეთ ამ ევროპის ჩემპიონატს და ვნახოთ შევძლებთ თუ არა ამის გაკეთებას. ასევე გვაქვს თვითონ პრეზიდენტთან ბოკუს დორის შეხვედრა და მათ რამოდენიმე წარმომადგენელთან. ჩვენ მივდივართ გასტრონავტები ადამიანიანი ჯგუფით და აი ზუსტად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ გავაჟღეროთ რამენაირად ისე ბიზნეს სექტორს გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ უფრო მეტი ადამიანით რო წავიდეთ, გვაქვს ამის შესაძლებლობა რამოდენიმე მზარეულთან ერთად. ანუ სანამ ისინი გადაწყვეტილებას მიიღებენ ეს კონკურსი მომავალში საქართველოში ჩაატარონ თუ არა, პირველი ეტაპი არის, რომ თქვენ კომპანია გასტრონავტის წარმომადგენლები ჩადიხართ ადგილზე და ხართ დამკვირვებლები მთელი ამ პროცესის. ალბათ ისიც არის კარგი, რომ გავაცნოთ რა ქვეყანა ვართ და სად ასე ვთქვათ შეიძლება რომ ჩაატარონ მომავალში ეს კონკურსი. რამდენად ამის შესაძლებლობა არის იქ და პლატფორმა. აი იცით რა არის მაგალითად, როდესაც ჩვენ ვესაუბრებოდით მათ, აი როგორც კიდე ყველაზე მსხვილი საერთაშორისო გასტრონომიული ჩემპიონატია და არც პრეზიდენტმა, არც მისმა ბორდმა, არც ერთმა ადამიანმა არ იცოდა არაფერი საქართველოს შესახებ. მოგვიწია გადაგზავნა ბორდოში ის რო ვიყავით ჩვენ მასპინძლები ღვინის მიმართულებით, ეს პირველი გაოცება იყო მათთვის, რომ უცებ ბორდოში საქართველო არის მასპინძელი ქვეყანა ღვინის და აი ეგ იყო პირველი ნაბიჯი, რის შემდეგაც მათ უკვე წამოვიდნენ კონტაქტზე და დაიწყეს გაცნობა ამ ყველაფერის და ვფიქრობ, რომ აი მნიშვნელოვანი არის, რომ მათ გავაცნოთ ჩვენი ასე ვთქვათ ისტორია, გემო, იმიტომ რომ ძირითადად 1987 წელს არის ეს ჩემპიონატი დაფუძნებული პოლ ბოკუზის მიერ. პოლ ბოკუს მარტივად ერთ სიტყვაში რო ვთქვა, არა ორ სიტყვაში რო ვთქვა, ეს ეძახიან გასტრონომიის პაპს, ანუ სფეროში, ყველა ეხლა დაიღუპა 96 წლის იანვარში და ანუ იკრიბებიან, ანუ არის სულ ბოკუს დორის 5 რეგიონი, ეს არის აზია, ამერიკა, ევროპა, ორი ღია რეგიონებია, საიდანაც სხვადასხვა გუნდებს შეუძლიათ შესვლა და აი ჩვენ საქართველოს ევროპაში ყველაზე რთული ესე ვთქვათ გუნდი არის, ანუ დაკომპლექტებული ძალიან დიდი ქვეყნებით არის, უკვე დიდი გამოცდილებით და აი მათთან მოხვდებით ჩვენ ამ ეტაპზე. და კონკურსი ხდება სხვადასხვა ქვეყნის შეფსარეულებს შორის. პირველ რიგში ხდება, ანუ აი როდესაც დაგვიმტკიცებენ, ხდება ლოკალური ჩემპიონატი ხდება, სადაც მოწვეული ბოკუს დორის ელჩებს ეძახიან, იქნებიან, ასევე ადგილობრივი ექსპერტები, 10 კაცის შემადგენლობით, ყველა შეფსარეული უნდა იყოს აუცილებლად. შემდეგ აქ ხდება ღია სრულად რეზიუმეს ატვირთვით ამ ადამიანების მოძიება, სრულად უფასოა დარეგისტრირება ყველაფერი, უბრალოდ უნდა გქონდეს 3 წლიანი სფეროში, 3 წლის შეფმზარეულის ამ ზარეულის პროფესიით 3 წლიანი გამოცდილება. შემდეგ ხდება ადგილზე 3 კერძის მომზადება მათ მიერ, გატანა, დეგუსტაცია, 3 კრიტერიუმით აფასებენ, ეს არის ვიზუალური მხარე, ავთენტურობა და ასე ვთქვათ, იმ ქვეყნის ხასიათი და ფერები, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაც ფერებიც იყოს იმავე ქვეყნის. თავისთავად ყველა ხვდებით, რომ ამ კონკურსის ჩატარება საქართველოში ძალიან ბევრი ფაქტორებიდან გამომდინარე მნიშვნელოვანი პრეცედენტი იქნება. თუმცა პირველადი ეტაპი თქვენ როცა იქ მიემგზავრებით, გაქვთ თუ არა რაიმე ხელშეწყობა და საშუალება, რომ ქვეყანას გავუკეთოთ პოპულარიზაცია ჩვენს კულინარიას, ღვინოს, ტურისტულ ასე ვთქვათ, მიმზიდველობას, რომ ეს კონკურსის ასე ვთქვათ ბორდი და პრეზიდენტი დავაინტერესოთ, რომ აქ ჩატარდეს ეს რა არის, ანუ როგორც ყველა სხვა სფერო, ხო, ალბათ რაც აი გვაქვს ახლა დაგროვილი ერთად მთლიანად ქართველებს პრობლემა, ხო, იგივე პრობლემები აქაც, ანუ აბსოლუტურად არავით არის სახელმწიფო სტრუქტურა კონკრეტულად არ მუშაობს გასტრონომიულ სფეროზე. ზოგადად მეცაც გეტყვით, ანუ გუშინ აი Facebook-ის გვერდზეც ვწერდი სტატუსს, რომ ანუ
სოფლის მეურნეობის სამინისტრო ამბობს, რომ გასტრონომია ჩვენ არ გვეხება. რა ვიცი, კულტურის სამინისტრო ამბობს, რომ გასტრონომია ჩვენ არ გვეხება. აი ერთადერთი გიორგი არის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, რომელიც გვეხმარება რითიც შეუძლია. ხო, მაგრამ მას დაფინანსება არ აქვს და იძახილოს, რომ მოდი ერთად გავაკეთოთ, იქნებ რაღაც მივმართოთ რაღაც. ისე წესით მსოფლიოში ეკონომიკის და განვითარების სამინისტროს ეხება, უფრო ეკონომიკის არ ვიცი. რამდენი კერძო სექტორიც აქტიობს, იმიტომ რომ მათთვისაც ეს ალბათ მნიშვნელოვანია. ღვინის კომპანიები, წამყვანი რესტორნები, რომლის შეფსარეულებისთვისაც შეიძლება ეს იყოს ძალიან კაი პლატფორმა. ფაქტიურად ყველა ეს ჩემპიონატი არის კერძო სექტორზე დამდგარი და აფინანსებს კერძო სექტორი. უბრალოდ ამისი დიდი მნიშვნელობა საერთოდ კერძო სექტორის ინტერესი რომ გამოიწვიო, მნიშვნელოვანია რომ დაანახო, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა წამყვანმა ქართველმა რესტორნატორმა არ იცის ბოკუსდორი რა არის. ამაზე იმას მე არ ვამბობ, უბრალოდ არ ყოფნია რა ვქნათ ახლა. ახალგაზრდა ინდუსტრია ალბათ რაღაც კუთხით რესტორატორობა უფრო არა ჩვენი კულინარია, არამედ დიახ, ხო, აი გასტრონომიის შესახებ უბრალოდ არ იციან და ამის გაგება უნდა რომ დარწმუნდეს ეს და აი თქვენი ეთერიც მაგის საშუალება რეალურად უბრალოდ არაფერი არ არის საჭირო, შებძანდით და დაგუგლეთ ბოკუსდორი. მეტი არაფერი არ მაქვს სათქმელი ამის შესახებ სიმართლე რო გითხრათ. და მნიშვნელოვანი ნაწილი აქ კიდევ ერთი რაც არის, რასაც მინდა შევეხო, ეს არის თვითონ ეს ჩემპიონატში, ეს 5 ადამიანი ვინც მიდის, იქიდან ერთი არის მწვრთნელი, უფროსი თაობის მზარეული, დანარჩენი არიან ახალგაზრდები. მიმართული არის ეს ჩემპიონატი ახალგაზრდების განვითარებისთვის, мотиваციისთვის, მათთვის რომ რაღაცა მეტი აქ საქართველოში რას ვაკეთებთ, ხომ მზარეული, აი პოვრობიდან ეხლა გამოვიდა ესეთი ბჭყალებში რო ჩავსვათ ეს სიტყვა. ამ კონკურსში მონაწილეობა გარკვეულწილად საქართველოსთვის გამოწვევაც არის, იმიტომ რომ ჩემს გარშემო რაც კი სარესტორნო ბიზნესი ვინმეს თუ აქვს, ყველა წუწუნებს კადრებზე და კადრები გახდა ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა. სამზარეულოს კადრებს გულისხმობ და შევსარეულებს. წარმოიდგინეთ, აი წეგან ეთერს გარეთაც მაინც საუბრობდით, იმდენად ტურიზმი ამჟამად დგას ერთ მთავარ ინტერესზე, ეს არის სასტუმროებისა და კვების დაწესებულების განვითარება. აქედან გამომდინარე მარტო წელს მე ჩემი კომპანია ხსნის 9 ახალ ობიექტს, ერთზე მე და შენ ერთადაც კი ვმუშაობთ, ხო? მაგრამ აი არც ერთ ამ 50-60 რესტორნამდე, ხო? არავის არ აყავს მოფიქრებული სწორედ მზარეული. იმდენი მოთხოვნა შემოდის გასტრონავტში, რომ არ ვიცით რა გავცეთ ამ ადამიანებს. ჩვენ თვითონაც აი ესე ვეძებთ, პოულობთ ვატრეინინგებთ, ვცდილობთ რაღაცას. შეიძლება ეს რაღაც გარკვეულწილად მოკლე ვადაში გადაწყდეს. მე ვფიქრობ ისევ და ისევ აი ესეთმა მსხვილმა კომპანიებმა უნდა აიღოთ ეს ვალდებულებები კერძო სექტორიდან. უბრალოდ მთავრობამ და სახელმწიფომ უნდა შეძლოს სწორედ პოპულარიზაცია ამ ყველაფრის და ყველაფერი კარგად იქნება და ის მაგალითად ტაილანდის მაგალითი რო ავიღოთ 15 წლის წინ ტაილანდურ სამზარეულოზე საერთოდ არავინ არ იცოდა არაფერი. ეს იყო კონკრეტული პროექტი სახელმწიფოს მიერ, რომელმაც გახადა პოპულარული ის ქვეყანა. იგივე შანსი გვაქვს ქართულ გასტრონომიასაც, იმიტომ რომ არც ისე მოტივირებულად ვსაუბრობ, არ ჩამოუვარდებით არც ტაილანდელებს და არც ჩინელებს და არც ფრანგებს, ჩემი აზრით, ბოდიშით, არ ვიცი ესე. იმიტომ საინტერესო ნამდვილად სამზარეულო გვაქვს მე გეთანხმები. და აი მაგ მნიშვნელოვანი მესიჯი ამ ეთერითაც მინდა მე უბრალოდ თქვენი დახმარებით გაუგზავნო ყველა კერძო ასე ვთქვათ ინვესტორს, რომელიც კვების სფეროში ეს ძალიან დიდი ბიზნესია, თუ მინდა წავიღოთ სამზარეულოს მოწყობილობების მიმართულებით, ხო? ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ყველა კვების დაწესებულებას თავისი შეძენილი პროდუქციის მიახლოებით 15-20% შედგება სამზარეულოს მოწყობილობებისგან. მე უფრო აი სასტუმროების ბიზნესში ვერკვე, მაგრამ რესტორნებს რამდენად აქვთ ხელშეწყობა და რამდენად ძლიერად დგანან დღევანდელ დღეს ქართულ ბაზარზე. რა კადრების გარდა კიდევ რა პრობლემები არის და რითი შეიძლება რომ კერძო სექტორი სარესტორნო ბიზნესში უფრო ძლიერი გახდეს მომავალში. აი თავარი ნაწილია რომ სრულიად დაუცველია, ალბათ ისევ ეს გასტრონომიული მიმართულებით არავითარი კერძო სექტორი არ არსებობს, რომელმაც ერთად იბრძობს. აი ხლა ერთ-ერთ პროექტს ვაკეთებ და მხოლოდ იმის გამო რომ მე მეზობელს არ მოსწონს რომ რაღაცა ხის გვერდზე რაღაც ერთი ღამე უნდა გავთხაროთ, ერთი თვე ვაგვარებთ, წყალკანალის გაყვანას
და ეს ნებართვებიდან გამომდინარეა თუ უფრო უბრალოდ ნებართვებიდან გამომდინარეა, იმიტომ რომ თუ მეზობელები იჩივლებენ, ანუ საერთოდ დაბლოკილი ხარ. ანუ ასევე მივმართეთ მაგალითად Invest in Georgia-ს, ანუ ესეთი ორგანიზაცია არსებობს და ძალიან სასაცილო წერილი მოგწერეს, გვითხრეს რომ ქართველ ინვესტორებს ჩვენ არ ვეხმარებით არაფრით, მხოლოდ უცხოელებს. რაც კიდევ ერთხელ გასაკვირია. მოკლედ ამ სფეროში ერთადერთი აი ესე ერთად დგომითავართ ამჟამად რესტორატორები და შებზარეულები, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, აგერ არის ფაქტი სურსაც ეროვნულ სააგენტომ სრულიად კარგი რესტორნები, ანუ მხოლოდ იმის გამო რომ ამ ადამიანებს არ ქონდათ ინფორმაცია და სახელმწიფომ არ მიაწვდა არავითარი ინფორმაცია, დაზარალდნენ ერთი პრიმიტიული განცხადება. სხვადასხვა მომავალში მინდა ცალკე რუბრიკა გავაკეთო ამ თემაზე, მაგრამ რამდენად ფიქრობ, რომ სწორია, როცა სურსათის ეროვნული სააგენტო აქვეყნებს ამ რესტორნების სახელწოდებას, როცა ჯერ კიდევ იქ არის გაუგებრობა და ხანდახან რესტორანს არ აქვს ჰიგიენასთან დაკავშირებული მანდ-მაინც პრობლემა და რაღაცა ბიუროკრატიული პროცესები. მეც რა არის, პირდაპირ ეთერში ვიყავი მათ მთავარი იურისტთან ერთად ვიჯექი ახლა ხანს და ვისაუბრეთ ამ თემაზე. სწორია, მაგრამ ანუ სწორი არის, უნდა გამოჩნდეს საბოლოოდ ადამიანებმა უნდა ვისწავლოთ საქართველოში რა ცუდია, რომ თქვა ცუდია, ანუ ამაზე არ მაგრამ როცა არის სადაო ეს ყველაფერი. მაშინ პირველ ანუ ზოგადად ეს რესტორან კახელები ავიღოთ, სადაც რეალურად დამფუძნებელი შემდგომში გამოვიდა და თავისი არგუმენტი. კულტურის ნაწილი ალბათ ოჯახებში გვასწავლიდნენ, როდესაც ადამიანს რაღაც უნდა უთხრა, ჯერ პირადად უნდა გავაცნოთ, ანუ მივწეროთ წერილო თქვენთან, აი ეს ხდება და მოვალთ ერთ კვირაში და თუ შეიძლება ეს არ განმეორდეს და თუ არ განმეორდება, მე გამოვიტანოთ და ასე ვთქვათ. მithumetes ჩვენ სექტორში ალბათ საჭიროა, იმიტომ რომ შეიძლება არსებობდეს კანონმდებლობა, მაგრამ მისი ფორსირებისთვის, სანამ ფორსირება დაიწყება, ალბათ რაღაცა გარკვეული. სურსათის ეროვნული სააგენტოს ყველა კანონი რო წაიკითხოთ, ხო? და შემდეგ ამითი რომ ჩვენ დავიწყოთ ხელმძღვანელობა ნებისმიერს დაუნტკიცებ რომ 90% ქართული კვების დაწესებულებების დაიკეტება უბრალოდ ანუ ეგენი მაინც ანუ ეს სურსათის ძალიან რბილად მუშაობს ანუ მე არც ერთ მხარე მინდა დავაზარავო და არც მეორე ანუ საკმაოდ რბილად მუშაობენ და ცდილობენ რაღაცეების დანერგვას მაგრამ ხანდახან სიხისტე მაინც უკვე მენეჯმენტის ბრალია ანუ და იგივე ნუ სფეროში მენეჯმენტის უქონლობაც აქვს ხო ანუ თუ გინდათ შებზარეულები იგივე პრობლემაა ზუსტად ხო ანუ იმისთვის რომ ისევ კონკურსს დავუბრუნდები იმისათვის რომ ეს მიმართულება და საქართველოში გასტრონომიული ბიზნესი ეს დავარქმევდი უფრო ძლიერი გახდეს მნიშვნელოვანი ასეთი ტიპის კონკურსები ასეთი ტიპის პროექტები რომ მაქსიმალურად თუნდაც პროფესიული мотиваცია ქონდეთ ახალგაზრდა მზარდ შებზარეულებს და ალბათ ამის გარშემო გაერთიანება როგორც სახელმწიფოს კერძო სექტორის მნიშვნელოვანია და მე იმედი მაქვს რომ თქვენ ივნისში როცა იქ გაემგზავრებით დიდი დელეგაცია გაყვებათ რომ იქ შეგეძლოთ წარდგენა საქართველოში კარგად და საქართველოს კულინარიული ასე ვთქვათ პოტენციალი. როგორც პატარა სააგენტო გასტრონომი მაქსიმალურად ეცდება რომ ეს მოხდეს, არ ვიცი რამდენად გამოგვივა, მაგრამ ჩვენ ყველა რესურსს გამოვიყენებთ და ნახოთ რა გამოვა და უკვე ინტერესი არის სიმართლე გითხრათ ძალიან მიხარია, იმიტომ რომ აი თუ გინდათ ვინც მომწერა, ძირითადად ახალგაზრდებისგან შემდგარი შებზარეულები იყვნენ, უფროსთაობას იმდენად ნუ თავის საქმეები აქვს და არცალია და ეგ ძალიან მაგარია უკვე ჩემი აზრით, რომ ეს ახალგაზრდობა მაინც დაინტერესებულია. პროცენტულად რამდენი შანსი არის, რომ საქართველოში მომავალ წელს ეს კონკურსი ჩატარდეს? თითქმის 80% ამის შანსი უკვე არის, თავარი როცა ჩავალთ დაველაპარაკებით, ვაჩვენოთ კიდევ ერთხელ რას წარმოადგენს ქართული სამზარეულო და მე მოგცემენ უკვე აგერ. წელს იქნება მისი საშუალება, რომ საქართველოს ჩაება სამ კონკურსში ევროპის ნაწილში. ევროპის ნაწილში ჩაბმა ცოტათი რთულია, იმიტომ რომ ჯერ აქ უნდა მოხდეს ჩემპიონატი თუ აქ გაკეთდება, ხო, აუცილებლად ეს არის წინაპირობა და აი თუ ეგ გაკეთდება, იმ შემთხვევაში მოხდება იქ ყველაფერი და ამ ჩემპიონატს ადგილზე გაკეთებაში საკმაოდ დიდი ინვესტიცია ჭირდება, ანუ იმიტომ რომ 20 ქვეყანა უნდა ჩამოვიდეს და თითო დელეგაცია 15 ადამიანისგან შედგება და ასე შემდეგ მერე უკვე, მაგრამ ნუ ასე ვთქვათ ტურიზმის მიმართულებით განვითარებისთვის ძალიან საინტერესო იქნება ესეთი.
ძალიან საინტერესო ეთერი იყო, ძალიან დიდი მადლობა. მე გემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ძალიან მალე ეს კონკურსი საქართველოში ჩატარდება, რაც მნიშვნელოვანი იქნება როგორც ტურიზმის ინდუსტრიისთვის, ასევე გასტრონომიული ბიზნესისთვის. მადლობა მაიას და მოიძის წარმატებებს უსურვებთ, არ ცნობილია რომ ძალიან საინტერესო შედეგებით დაგუბრუნდებიან. რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ გულშემატკივრობას საქართველოსთან და ვინც მოახერხებს მით უმეტეს ადგილზე საფრანგეთში და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იქნება. მადლობა ლევან ქოქიაშვილის გასტრონავტის მმართველ პარტნიორს და კიდევ ერთხელ წარმატებები მათ. საქმიანობას პრინციპში ამით ვასრულებთ, თუმცა სანამ ხვალ დილამდე დაგემშვიდობებით, გაგაცნობთ ბექა ბაციკაძის დღევანდელი გადაცემის, რომელსაც დათო ჯაღუნისთან ერთად წარუძღვება გადაცემის ანონსს და რა თქმა უნდა, ამაში მონაწილეობას თავად ბექა მიიღებს. ბექა, რა მოგვიმზადეთ დღევანდელი საქმის კურსისთვის? კი, რადგან დრო მაქვს ბევრი, ამიტომ ნელ-ნელა მივყვები მთელი საქმის კურსს დავაანონსებ გადაცემას. უბრალოდ მოკლედ გეტყვით, დრო მართლა არ გვაქვს ბევრი. ვისაუბრებთ სარეკრეაციო ზონაზე, რომელიც კერძო მესაკუთრის საკუთრებაში აღმოჩნდა, თუმცა მას იქამდე წავდა მთხოვნელი, რომელსაც მერიამ უარი უთხრა. შესაბამისად, დავა მიმდინარეობს მერიასა და ამ კერძო კომპანიას შორის ერენ გოგბერაშვილი ჩაგვერთვება და პირდაპირ ეთერში ამ თემით, ასევე მოამზადა მან საინტერესო სიუჟეტი. სადაზღვევო სექტორი ითხოვს, რომ გადაიხედოს მათი ზედამხედველის დაფინანსების სქემა. კომპანიების ნაწილი ამბობს, რომ საკმაოდ ძვირი უჯდებათ მათ ზედამხედველის შენახვა. ასევე მიმდინარე თემებით რამდენიმე ჟურნალისტის ჩართვა, თელორა გელანტი, ელენე ჩომახიძე ზუსტად 15 საათზე მუშაობენ თქვენთვის, რომ იყოთ მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. და რა თქმა უნდა, დავით ჯალაღონია, რომელიც მუდამ ჩემს გვერდზეა 15 საათიან გამოშვებაში. ინვესტორი თბილისის მერიის წინააღმდეგ. აი ეს არის ის ტერიტორია, რომელიც მერიამ ქარსაცავზოლად გამოაცხადა, თუმცა შემდგომში აღმოჩნდა, რომ აი ქარსაცავზოლად გამოცხადებული ტერიტორია აღმოჩნდა ვიღაც კონკრეტული პირის, ფიზიკური პირის საკუთრებაში. როგორ აღმოჩნდა სარეკრეაციო ზონა კერძო საკუთრებაში, ელენე გოგბერაშვილი გიამბობთ. გადაიხედება თუ არა სადაზღვევო კომპანიების მიერ საკუთარი ზედამხედველის დაფინანსების სქემა. კერძო სექტორის ნაწილი ამბობს, რომ რეგულატორის შენახვა ძვირი უჯდება. დეტალები სალომე მეცხვარიშვილის საქმის კურსისთვის. დაელოდეთ მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს საქმის კურსისგან TV პირველზე. წარმატებები დღევანდელ საქმის კურსს. ხავს აღარ შეგაცხენს 15 საათამდე. მადლობა ბექა, საინტერესო ინფორმაციებისათვის უნდა დაელოდოთ საქმის კურსს და 15 საათზე, სულ რამდენიმე წუთში კი ქალების ნარატივი გელოდებათ გვანცალაღიცესთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ხვალ დილის 8-ზე საქმიანად ვიწყებთ დილას TV პირველს.